მეგელობრებო ეს არის მეტაფიზიკური რომელიც არ ჩანს უხილავი სამყაროს წარმოქმნები ჩვენს გონებაში როგორ უნდა შემოვიდეს ისე რომ ვიცამო იქითა ქვეყანა და იმ ქვეყნიდან მოსული ღმერთი ეს ხომ არ არის ცთადამდარებელი რაღაცები მეცნერება ცთაში ამყარებს რაღაცებს და მე რა იმას დავიჯერებ ხო ცთა ზეერათად მეცნერება ცთა შეეყვნება სხვანაირად არა ეს ხო თაში არ არის. ცაში თუ არ გეძლევეს, მაშინ უნდა ერთ წელი რაღაცას დავაშევო მოწმობა. როცა ამ ყელაზა ურთულეში ამდენი უწოდენარი მრგვლები განაწესეთ 2500-მდე მრგველი თავისი ეკონომიკური ბერკეტები და თქვენ ნიმგაბეს იმასთან ხო ხართ შეშინებულები? და ქრისტე მოვიდა იმისთვის, შეგვაშინოს? მოვიდა გასანთავისუფლებლად და უნდა გავიღოთ რაგაგმა თავისუფლება და რა ასნიშნავს ეს თავისუფლება? სადარი თავისუფლება. ამას მხოლოდ და მხოლოდ biblезде და აქტურობით შევისავლეთ. ამიტომ საჭიროა საახტო წელს თანამიმდეური სწავლა და მთელი ცხოვრების მანძილზე ეს ციგნები უნდა იყოს სახელმძღვანელო. მთელი ცხოვრების მანძილზე არის ციგნები, რომელიც გარკვეული პერიოდში არის სახელმძღვანელო. მაგალითად, სკოლაში 10 კლასის დამთავრებებს ჩვენ ვსავლობთ სახელმძღვანელოებით, ყველა სტუდენტები და მე ეს გარკვეულ ემაზე გადავდებდი თაღახცილებოთ. ამიტომ მაღალ საფეხურზე რომ ავდივარ ის სახელმწიფionalmente და არ გამომადგენება. ის მხოლოდ პირველი კლასის სახელმწიფონია. პირველი კლასის სახელმწიფო მეორე კლასის სახელმწიფოთ არ გამომადგენდა იწვლებს სახელმწიფონებს. ეს ბიბლია შეუცვლელი სახელმწიფონია. აი ეს არის ადამიანის სიცოცხლის თლიანად, აი დაბადებიდან კაცობამდე სახელმწიფო. სხვა სახელმწიფო არ არსებობს. ამიტომ ხელცხურებიც მანძზე ზოგიერთები 60 წელია, 70, 80, 90 ديدი დრო არ ხო ამ წიგნი რა 60 1189 თავია რა არის არაფერი არ არის ხო ნუ 1500 გვერდი მთელი ცხოვრების მანძილზე ამას ვერზე ხსადავიან ამავადა ხდეთ რამდენი მაკულატურა გაკ დრო აყვანოთ საკეთხული სკოლიდან მოყოლებული ეს კიდე მთელი ცხოვრების მანძილზე არის ისეთი რამე არ როცა თქვენი გონება იცვლება ციგნები ალგადაიდება მსგავსად სასკოლო სახელმწიფო ანლებზე მე რო ავდივარ მეორე ლეველზე მეორე საფეხურზე კლასში პირველი კლასის ციგნები აღარ მჭიდება ის ჩაბარდება ეს კიდე ჩერუგუზდის ინტელექტუალურად ეს ციგნი გვწის და ეს ციგნი მარადულათ მოდის ეს ნახე აგوامაღლა კიდე ზემოთ გვეუნება წამოდი ეს როგორც უცვლელი სახელმწიფო ანელო ჩვენი სწორების მუდმივი თანამგზავრია აი ეს ბერმა უნდა იცოდეს და სწორედ ახლა მითხარით საკართველოში მოწვნემართმადებლე ან წიგნს არ გებულო რე. ციტატებს რა mogli jazv gtveli da bodialobs zogi. ზოგი ზოგი საერთოდ არ ჭირდება ეს და მარტო ინსტრუქციების სპეციალისტები როარიან. აი სა რომელ ხთან უნდა დადგე, რომელ ხაც რა გამოდის, სულ სურწული ეგენი. სანთელი ვის უნდა თო, წაღმა უნდა გაიერო თუ მაკუდაი რამე შეიძლება და ატრიალო. საფლავზე როდეს უნდა ახვიდე, მარხები როდესი წევა. ეს იმ დანებიც ძღები რომელიც არ გამოვტოვოთ ეს ძმდანები. ნათლობა აუცილებელია ბავშვ რო დაიბადება მოიყვანისაც რა bộtა 200 ლარს მოაყოლან 300 კიდე და ეჯვარიც კიდე. აი ესენი რა არის ხახნო? ეს ხომ არის ინსტრუქციები. გავიხლართეთ ამ ინსტრუქციებში და სად არის წმენა და ისა რა არის? ნუ რა საჭიროა ბეკოს ხენივით ფეხზე ვიდგეთ 9:00-10:00 საათი დილამდე გულყარამდე და მზე მიрахუნებდეს თავში და ვიღასასულელს უსმენდეს ისულელეები. ეს წმენა არის? აი, საერთი რიტუალები, ცერემონიალები და ინსტრუქციები. დაიიღала ხა, ესქალი დაიიღала. და ნახეთ, რომ განსხვავებული, ნახა ახლა ისაშინებს. რამდენი და ესტორია იქნებ გზასაც აგწინე მე და რაღაც ბრო სატანურისკენ წავედით. ძალიან ადვილია მის შემოწმება ბიბლიაზე დაყომავით. თორემ არქეონები გააკეთეთ, გინდა დარჩი ცერემონიალები ინსტრუქციებში, გინდა განთავისუფლდი. პირველად მე არქეონები გაკეთებული მაქვს, მე არც არასულს არ ყოფილხარ ცერემონიალების მომხრე სანამ ეს კომუნისტური პერიოდში სად იყएगा. და მე და მე როსსავის იმას დავადექი, რა ასლაპარაყოთ. გამათავისობლა ქრისტიანდა, ეხლა მე რელიგიური რიტუალებით თავი დავიმციმო? რა სიმჭirdება? რა საჭირო? მე მჭirdება განათლება. ქრისტიანული სწავლების კარგი, ცხოთნა და ჩემი გაფორმება ცხნობერებში და დაბადება როქია და ეს ყველაფერი პრაქტიკაში ცხნა გამომჟღამდეს. აზროვნება პირველ რიგში დამებროდეს, რომელიც დაწმეხილია ცხნობთა ბიურო, ჩვენი თავი ცხნობთა ბიუროა. ადამები როლა პარკებს, ჩნობათები ურო ყველა პარკავთ, მოარული, რაღაცა ჩნობათა ბიურო დადესებელა. ზოგს ბევრი აქვს, ზოგს ناقლები აქვს. ისე ჩნობათა ბიუროს იარაღებიც არსებობს, მობილური და მასში დატანებული ინტერნეტი. ადამიანი გახდა ჩნობათები მოციარული. მოაზროვნე მითხენ, აი ანალიტიკოსი ა რა ანალიზებს, ა დაハრაის, სიმპათია, ანტიპათიები. ეს მომწონს, 아무তো. მე სააკაშვილის ტივარ, მე ბიზნესტი ვარ. და ვიჭხობოთ ახლა. ᱪემი ყოჩი უფრო ყალია თუ შენი ყოჩი? აბა დავაჭიდოთ რომელი ჯობია? ეს ახხრო ეს და ნამეტარია საქართველოს სახელმწიფო დამხობის კერმიდის. ჩნობიერები საქართველოს მკუდარია ხალხი. აი, ვერ ვიტყვით ამას დასავლეთის ქვეყნებზე, იმიტომ რომ დასავლეთი დიდი ქვეყანაა და სულ ყველაგე არ მოკვდა რა ჯერ. ესე კუდომის პროცესი დასავლეთშიც დაწቀულია ლაპარაკი ჩნობიერების სიក្តილზე. ესე კი მკუდარი ადამიანი ქრისტიოს არ შეხვდება და ამ ჩნობერ მო როგორც მოაზრონე. ხო? დაიწყოს კუდომა დასავლეთში, შტატებში იმაში დაიწყო. სამეთერ ჯერ კიდე არიან ადამიან გამომფხიზლებლები. და კიდე кайრო არიან, მაგრამ ძალიან უმცერესობაში ხარ მიდიან უკვე. საქართველოს ამას ვერ ვიტყვი, საქართველო არ ცხნობა და ქუდარია. ცხნობები და და ჯხობებია, ჯხობებიან 20 მეტი ცხნობა აქვს, ის არის ჭყიანი. 20 მეტ ინფორმაციას ფლობს, ის არის ჭყიანი. თქვა, ერთს ორი ცხნობა აქვს და დაჭაგრულია. ამიტომ გამწარებული ინტერნეტში ცხნობებს აგროვებენ. ამან ისქვა, ივანესქვა, აი აი სა აი სა ვიკიპედიიდან, იმidan, ამidan, მშეკრებავენ ამწერებს, დაჭიდებიან და დაკითხულცრმებს თავს მოუყრიან და ამწერებს თქვენ გაწვიან. სადარი აზროვნება. ქრისტეს გარდაში აზროვნებას ვერ ისწავლთ. ხო კარგი, აზროვნება ძალიან მაგარი რამეა. ხო, ამიტომ აი, ნახეთ, როდესაც ჩვენ ხელ სერიოზულად ვკითხავთ ამ სფეროს და ვინც ადრე იყევს ამას, ის მაგარი მაგარი მოგებულიო. ხო, რატო, იმიტომ რომ ეს ძიმნელულდება, ცხოვრება იზრდება ის და ნაგვიანები არც იმისთვის არის, გვიან რო წამოგვეწია ჩვენ, მაგრამ თუმცა ისევ ართ ჩვენი ცხნობერება ისი არის დაწნეხილი, არ მე და სხვა სიტყვა თქვა და სტრესირებული თელამ ცხოვრების მას, რო წვიჭილს ამის ახხმა, მაგრამ შეძლებელი არ არის. ახალგაზრდებს ოპერატესობა აქვს, რომ ცხოვრების თანამგზავრად საფრთო წელი, როგორც სახელმწიფოს ცხოვრების აზრუნებსა და აიდონ, წი და კარგი პროფესიონალები იყვნენ იმ დარგში, რომელსაც აირჩევენ. რა დაშავდება პარალელს, ამიტომ ხარ კარგი მეცნიერი, რა დაშავდება იყო ბიბლიის კარგი მწოდელი. აი რამე დაშავდება, აჰა. არა, რა თქმა უნდა. აკეი, დაშავდება კი არა, პირიქით კარგი მეცნიერა, ჩამოყალიბებს ღმერთი, იმიტომ რომ ყველა დიდი მეცნიერი და ყველა ფერი შემოქმედი და აღმერთი. ჩვენ რა ჩემფერები შეგუზლია ხო? აი ამის კულტივირებას რატო არა აქვს ადგილი ციკ? იმიტომო სატანა დაბორკილი არ არის და გააფთრებულათი ბრძვის მას მერე, როცა აღარ და დაიწყეს ქრისტიანების ძევნა მასიურად, ეჭეშმარეთის სახთო წელის გამარცელებლები ქრისტიანები იგულისხმება და სახელმწიფო რელიგიად როგამოცხადა, სახელმწიფოსთან მოउडგა სატანა და აღλα თუ სახელმწიფოს იდენტიფიცირება ხდება რა რელიგიისა და სახელმწიფოს તું შეнга აკრიტიკებ სახელმწიფოების რელიგიას უკვე სახელმწიფო არის შენი მტერი. აი მაგალითად აშკარად მე რო გამოვიდა ქალაქის ქუჩებში და დავიწყო ქადაგება ქრისტიანობის, აი ქადაგება კი არა ახსნა განმარტება მოძუკვე გულით მიერ სიტყვა ქადაგება რა. იაკობიც რო იყოს ეგა ქადაგება და ვიღაცა დებილები უკვე უკვე როგორ არის აი სულაფერ აი ტერმინებიც გაგვე გაგვიხუნ გაგვიუპატიურეს ამ ნაბიჯებს ამება ხო ხო ესეი მეინც ეს არის იმ სოფფხელობის პროეცირება გადმოცემა რომელიც ჩვენ ეწევი ხადაგება როქვია თეოლოგიურ ენაზე და სეკულარული ენაზე ლექციები სიტყვების გადმოსვლა სოფფხედალობა ხო ამიტომ რო გამიჯნოთ სეკულარული კлериკალისგან ერთ ლექცია ლექტორი და ერთხო მერ მეორის мамаო მაგრამ ამერთი გვეუნებო мама არავინ არ არის მერტის გარდა ამიტომ ჩემი мамаო არის იესო ქრისტე თქვენი ვინ არის აი მmets op's mamao, magra mis gmertia. Mamao cheno romeli khartsatashina. Kho, mama chemi ari. Mq'avs mama. Magra konkretuli mama mq'avs biologiuri gardatsveli. Svamama mi agara mq'avs. Araplitar chavaqeneb gmertis adgilze romeli gasa sulels. Da arutsodeb mamaos, mas gvari da sakheliat da isem imartav. Es mes shenizlia, ai ეს როდა არავითარი მამაოს მე ვარ. ისია შეშინებული ხალხი თვით ჟურნალისტებით მეოფეო. მამაო. მეოფეო. ის ეც შეიშუნის რა, ეს დებილი ესა ვიღაცა, ვიღაცა შტერი. ცოლ შეიძლება უკან არci ყავდეს გამოსმული ძალიან ბევრი აი ეს მრწოლები თვალთცოლების ზოგი საყავს, ზოგი არ აყავს. بيرებს არ აყავს, თვალებს ყავს ხო? და გარгадаც გულაობენ. ამიტომ ნუ ჩავაყენებთ, რა შეიძლება ნახეთ სატანა გააქტიურდა. და დევნა სახმწიფო რანგში רוავდა, მაგრამ დაიწყეს ეს მთხვა, რა თქოს სახელმწიფომ დევნა შეაჩერა. მაგრამ პირველ ეტაპზე მოтყუდა ყველა. ეგონათ რომ ქრისტიანები, მაგრამ უკვე ნახეთ, სახელმწიფო საზღურებსში ქრისტიანობა მოქცეული, აწესებს წესებს და ნორმებს ისე, რომ სახელმწიფოსთან ითანამშრომლოს და თუ შენ ამას დაენახავ და საკუთრივ საქრთო წერილი დავპირების შენ უკვე მისი წერიხარ და სახელმწიფო დევნეს უკვე სახმწიფო დაიწקסს დევნას, მაგალითად, საქართველოსში. სახელმწიფო მართმადლებნურია ის უquela სეკულარული კлериკალური. აი ეს დაიწקסს დევნას თუ შენ ქრისტიანობას ტელევიზიიდან ისე ხადაგებ რეზო ბაქარზე რო ხადაგებს. და აღარ არ ნამდვილად არ ვაგინებენ. არ ვაგინებენ, როგორ ფიქრობთ? თან გადაიბირეს პროტესტანტები, ცუცნაურია, კარგი მართმადებელი გასაგებია, რატო გლანცავს, მაგრამ ეს გადასაწვევი პროტესტანტები რას გლანცავენ? რა სხვაdagger ანტიქრისტეს სიძულვილის დაუთავებელი რადიკალური მხილება არის არ მოწონს არავინ და უი მიმტევებელი აი არავინ არ მოგწონს ვინ გითხათ რომ არავინ არ მოწონს შენ რა იცი ვინ ამ მოწონს და არ ამწონს აი ვეუნები უცხო პირს რომელიც შენ რა იცი როგორ მიხვდე მაგას რაស្ქი არავინ არ მოწონს ეს არის რადიკალური კრიტიკა ინ გარემოში რომელშიდაც მოგაქციეს ჩვენ ამ ყიამყრალი რელიგიის გამო კიდე და ხელახლა მეემკვიდრებით რო გადაეცა ბაგრატიონებიდან მერე ცარიზმის რუსეთს და მერე რუსეთში შექტანეს და მერე კომუნისტებში და ეხლაც ისევ რუსეთში არის. მართამდებური სიwcეში ქართველები ისევ კოლონიაა რუსეთის. როგორინათ ეს განთავისუფლება? აი, როგორ მითხარით? ნატო თი? გამორიცხული ეგა. იმიტომ რომ მართმადებლური სოფლოში მართმადებლური ცენტრი რუსების არის რომ იცოდეთ. ყველაზე მოშნე ქვეყანა მართმადებლური ეგ. ბჭალებში მოვათავცებს მართმადებლობას, იმიტომ რომ ქრისტიანული გაგებით არავინ არ არის მართმადებელი. ქრისტიანული ტერმინი მართალი ქრისტია და გამართლებული ადამიანი ადიდებს გამამართლებელს. ამის თემზე მოვათავსე აი ეს პოლიტიკური მართმადებლობა. რუსეთში პოლიტიკური მართმადებლობა, ისინი ამიდებენ პოლიტიკას და პოლიტიკასთან შერწყმულ რელიგიას, აქედან პოლიტიზებული შინაარსით პრავასლავიე რუსულში და ქართული პრავასლავიე ერთი და იგივეა და სოფლოში ხო ყველაზე ძლიერი ის ეს არის. ფორმალურად კონსტანტინოპოლში რო არის, ეს საერთოდ მუსულმანურ გარემოში ხო ვინაც христиანებს არ გამadmრიოთ. ხო რომელიღაცა ბართოლომე და ეს ყველაფერი არის დეკორაცია. ფუმარტლეღარი ის rato gadaaqethes is Ayasofias tazarri da musulmanulis shertsqmaro moqta magisi da arkhitekturulatats es konstantines saxes ukavshirdeba da merebe stambuli ro daetsa ufrosorad konstantinobul da stambuli uza da eczoda mas is stambuli ik musulmanuri elferi dakraps telimas territorias da siqreli ari politikuri da etikuri falsazresit imetoro laitsistoria kwaqana da sety qoro musulmanuri arari rogoris aris vtkat romelgasa irani tor ik sunitebi arani ik shiitebi ირანში და ამიტომ ამათ შორის არის დავა გამათიარი და ახლა დააკვირეთ ის თურქეთი უფრო მუსულმანთა ყურში დაცინაურებული ლაიცის თურქეო ყანა ვიდრე დარჯა მუსულმანების სახელმწიფოებთან შედარებით ყველაზე ძლიერი თურქეთი არი ცოდეთ. იმიტომ რომ ყველაზე ნაკლები ის აი ფანატიკოსი მუსულმანობაში. იქ არ ცხოვრობთ ხუთ წელი? დანიშნები ირანში მტერმა იცხورا რა. აეროპორტიდან ჩადეხათო თამშაფარმა შეურაცხყოფა ეს არ არის თურქეთში. თურქეთში მიბები, ირბინენ, ჯამში კი და უირბენ. თურქები ეალაპარაკები. ხუბებსი კი არა. ხო, არაცუხებიან, იაბანჯებს ესე იგი უცხოელებს, ხო, ჩასულს. არაცუხებიან. აი, შერატო ჩამოეთრიე ჩვენთან რაღაცა. არ გააცუხებს ეს. რატო არა გაგაცუერი მოშშებული და ატლებით, რატო არ დადიხარ ჯამში. ჩემთვის იქ არავის არ თქევა. ჩაკედელი კი არ ცხოვრობი უბანში დავდივდი და ყველა მეცნობდა. უბანში ერთ-ერთი ის ვიყავი, რაცნობილი პიროვნება. მართლა გეუნებით მართლა ولا ميشنوبთან დაបើ ატესთ ცემდა და მან ითამაშა როლე არ გამოყარეს იქიდან მე უხედავთ იმის რომ პატარა სივრცეში რამდენი ხალხი იყო და არავინ არ შეწუხებულა ხო თავიდან სანამ გაგვიჩნობდნენ შეშნებულები იყვნენ და მერე დაწقمდან დამშნე რომ ჩვენ საჭიროებას არ წარმოადგენდით და მე ადგილობრივი მუხარათი ერქვა ის ჩვენთან რო მერია ადგილობრივი ხო მუხარათი იმასთან დავიკავე ისა და არიყავით ო ახლა არ არის პრობლემა მუხარათი აქ ვიყენებთ ქვეყანას გასასვლელად გავდივართ რა ქვეყანაში, კანადა იქნება ეს თუ რომელიღაცა ქვეყანა. კარგი, კარგი, იყავით და არ არის პრობლემა. ნახეთ, ჩვენ არ ლეგალურად ცხოვრობთ, მაგრამ ლეგალური უპირატესობა გქონდა ამ მუხარატის მეშვეობით, აი ეს ის ახა ის კაცი ვინც იყო, ვინც აირჩიეს და ყველაფერზე თავს ხუჭავდა, იმიტომ რომ თავადე შენ წესრიგი არ დაარღვიო და ზარჩენი რა პრობლემაა. და აი, მუსულმანურ სამყაროში მართლაც თურქეთ ელა ირანში არ გან არ მოხდებოდა ჩვენ ესეთი ყოფნა, ხო? მათაც დააყრდით, აი, უფრო მეტად წინ წავлен თურქები ქრისტიანები როგორ გახდნენ. რადგან ცოტა მოცულება ზღაპარია, ჩემთვის. აი, მოკლედ, ერს ვერან-ვერა ჯობოს. თავისი ტერიტორიით,quelaფრით კლიმატური მე ესრო ქრისტიანი გახდეს რა. ხო, აი, პროტესტანტული, არა მართმენდებელი და არა რაღაცა კათოლიციზმი. აი, პროტესტანტიზმი რა განსხვავება იცი? თავისუფალი ურთერთობაა ქრისტესთან. სახელმწიფო რელიგიათ არ არის პროტესტანტიზმი. სახმწიფოსთან არ თანამშრომლოს პირდაპირ აშკარად არანაირად წესებს შეა და მართლაც ეს არის განცალკევებულია იმიტომ რომ ის აغيერებს სეკულარიზმის პრიორიტეტს სეკულარული საერო სახელმწიფოს აი ამერიკა აغيერებს აქ რო არის პროტესტანტიზმი სეკულარულ კანონებს აغيერებს და მორჩილი არის ვიდრე იქანდეს ანამის კანონი ამას არ ეტყვის რომ ქრისტიანობა აღარ მიხსენოთ და ასეთ რამე ჯერ არ ხდება აქედან ეს არ ერლევა იმat საქმეებში. მაგრამ ბავშობიდან თუ ძალიან ბევრი ბიბლიური მას გაივლეს კურსებში ამ პროტესტანტულ საკვირაოოს სკოლებში, იქიდან წამოსული ადამიანი, როცა იქნობა თავრობაში ხოშევა, ხოდა ამოცანა ის კი არ არის შენიკ თეოლოგიურ გახადო სახელმწიფო, ამოცანა ის არის კანონი შეასრულო, კანონს დაემორჩილო. ამიტომ კანონს ემორჩილება ქრისტიანი. თუ იცის ქრისტიანმე სახელმწიფოს დანიშნულება რა არის. როცოდვა არ გაფართობდეს. აი ამ გზას დაადგა ლიბერალიზმი, რომ ნელ-ნელა, ნელ-ნელა უკვე სრულად მონოპოლია ჩაიგდო ხელში და აი ეს შეიტანა პროტესტანტიზმში, იმიტომ რომ იქიდან გამოდიოდენ ახალგაზრდები, მერე პოლიტიკაში და მერე თავრობაში. შედიხარ და ისინი კანონებს აღარცვლიან, სახთო წერილის საწინააღმდეგო. კანონების დამgqlgenელი არიან, მაგრამ აღარცვლიან იქიდან მეურე로 გამოსულიყო და შემოსულიყო. კონგრესში დაიმაში არჩენების დროს კონსტიტუციაში ცვლილებებს gear შეიტანდნენ და კანონს კი აღარ გამოცემდნენ ჰომოსექსუალობის დასაკორწინებლობა და გაათანაბრებდნენ ჰეტეროსექსუალისტან. ხედავთ უკვე ლიბერალური ეკლესიებიდან წამოსული ხალხი პოლიტიკაში წავით. და ასე მოხდა ეკლესიის დაცემა ლიბერალიზმით გაიჭეჭგა ამერიკის და ლიბერალი ახალგაზრდები ა Варშობიდან ეუფლებიან ლიბერალურ ქრისტიანობას და ლიბერალური პასტორები ასავლეან ამას. ფაქტურად ფსიქოლოგიურად ლიბერალურმა ეკლესია გარკვეული თანამშრომლობა დაიწყო ლიბერალურ სეკულარულ თავრობასთან. თუმცა ფსიქოლოგიურად კონსტიტუციურად არა. ყველა თერაპიელი იცნობა და ჩვენ თანაც ეხება საქართველოს. საქართველოს არც ისე შეხეანა ერთ იმასები რა მოიცნობს ამას ეს რასაც უბა ხო, ერთ შემთხვევაში რუსებს აგენებს და ერთ მოწმუნეები არიან. ხო, ერთ მოწმუნე თუ ხართ, ატო ვაგენებთ 11-ს რუსი და ქართველი. ხო, არ შეიძლება, ხო? ერთ მოწმუნე ვართ, ხო? ბრავასლავე, ბრავასლავე. ციგნებიიკიდან არის, ღვდლებიიკიდან არის. ყველაფერიიკიდან არის, ღვდლები ჩუმათ არიან, როცა რამე არის. ანტირუსულში არცათი მყდელი არ არის ზუიადისტი მყდელის გარდა, იმიტომ მართმადებლობში ზუიადისტ მყდელებიც არიან როიცოდეთ. იმიტომ ეგენიკა ისაქმეს აკეთებენ, ქვეყნის არევას ემსახურებიან, რაც აწყობს რუსეთს როიცოდეთ. ხო, ასე რომ ისინი არ ცდილებიან. ასე რომ აი გაუთავებელი რაღაცა ნაციონალური სენტიმენტის ამოწევა. ეკლესიის დანიშნულება ისაა რო ქართლელები ქართვალოდ? ეკლესიის დანიშნულება ქართველობაა, ან ინგლისელობაა, ან ამერიკელობაა? ეკლესიის დანიშნულება არ ღმერთთან ურთიერთობა ღმერთი რომელიც გეონება რა არის ქვეყანა და რაგელოდება და საიდან მოდის გაცხობრიობა ეკლესიის დანიშნულება არ არის პოლიტიზირება და გაუთავებელი წმინდანები ისტორიაში ამოყარეთ ახაც და წინ და უკან მია რო წმინდა ოჯახი დაიცვათ ეკლესიის პირდაპირ დანიშნულება თითოეული ოჯახის დაცვა კი არ არის ქრისტეს სიყვარული ის შემოვა შენს სახლში და ის ის करावे შენ ფარველი რა ოჯახის დაცვა გინდა წოდვი დაცემულ ადამიანს რო უნდა დაიცვა ოჯახი გაკრეტინიზმია ხო საქართველოს ძალიან სავალალონდო მარიობაა რა. აი ხლა რა რა ხდება საქართველოს. აი რა ბჯო ვერაფრით ვერ გავემიჯნეთ არ წმენაში რუსებს. თუ აგენეთ ამ რუსებს, რა დგენა იმათ ერთ წმენა? ეს ხო რუსული წმენა არის. ქრისტიანული კი არ არის. ეს არის სუფთა რუსული წმენა. ქართულენაზე. ქართულენაზე და დამატებული არის ქართული ისტორიები, ისტორიული გმირები. იმათაც თავი ანთეისტური გმირები ყავთ გონიათ არა? რა ჯანდაბათგვინა ესაი? იცით როგორი ერთ-ერთი არი მსგავსება. და მე არა, ეს ისეთი აუღებელი ციხე, სიმაგრეა. ვერ აიღებ, იმიტომ რომ ამის უკან ზურგს უماغრებს რუსეთი რა და. არა ბატონო, ერთმორწმუნე რუსებმა ოკუპაცია მოახდინეს საქართველოს, რომელსაც არ უწოდებენ შეტყვა ოკუპაციას. და ერთმორწმუნე რუსაში აغيზარდა ყველა ჩვენი პოლიტიკური დიდი მოღვაწეები, შევარდნadze და მсахурდია სააკაშვილი აი ეს კიდე ის არის ბოთე მანამდე ლი პრეზიდენტი მარგველაშვილი და ეხლანდელი კიდე საფრანგეთის კომუნისტური პარტიის წარმომადგენელი და რუსეთთან ძალიან გადაფსკვნილი ესカルბატუნი როყავთ თავზე მანდ ჩენი პრობლემა ეს არის ვერ გამთავისუფლეთ ძველი წარმომადგენლებისგან ფორმები გამოიცვალეთ თქვათ ფორმა სკოლაში მოსწავლეებს დადენ ფორმას აღარ ატარებენ сапжестап расширит дадგენელი ნორმებით რო ხემცვენობდნენ თორე სახელმწიფოები ServiceID-ები და უფრო მეტად გააძლიერეს ქართული სისულელეები და რუსულს ვარი უთხრეს ანდროს საპატრიკო პირდაპირ პირდაპირი კავშირია კირილესთან საპატრიკოს პირდაპირი ხაზი აქვს როგორც ცეკას მქონდა მოსკოვის ცეკას წითელი ტელეფონ პირდაპირი ხაზი ცეკას პირველ მდივანთან შევარნაძესთან და მეორე მდივანი იყო ნაmemsetneke და ფალქურისში იყო სეკურიტი. ერთგვარი პოლიტიკური ეპისკოპოსი იყო. ედიკას რა რაღაცა ქართულში არ გადავარდნილიყო. და როგორც კი მეორე დივანი უკვე როგორც სეკურიტი და როგორც ეპისკოპოსი ჩამოაშორეს პოსტს საბჭოთა კავშირის დაngeris, ედიკა მოუშტინა ეროვნულში გადავარდა და გამსახურთი ეს ეჯიბრებოდა. და დაახლოებით 10 წელი ედიკას რა ბარდაგი იყო. კაცინ სუნთლად გამოშტერდა. აი 9 ნომერი გლეხი იყო ბოლო 10 წელი ედიკა და იქ არა მე ინტელექტუალი იყო ლაპარაკო ეს მე დააჭეთ ფულები გასოდ ნუღრიალებთ და რაღაც ხელების მიდება იქა და მეგაფონები ეს რაღაცა სულთან 9 ნომერი გლეხი იყო შევარნაძეები გლეხები არიან წარმშობი სოციალურად ესენი აღარ მოქმედებს მაგრამ ინფორმაციასაც თუ იცოდეთ დითხან საქართველოს ისტორიაზე დაყפილიყო ადამიანები ორ ჯგუფად მაღალი საზოგადოება ბაგრატ თავადები თავადები, აზნაურები, გლეხები, სასულეო მოღვაწეები. სასულეო მოღვაწეებს გამოსულიყვნენ თავ და მაღალი რანგი იყო. ყველაზე დაბალი რანგი იყო გლეხობა, მოxymatrix. ამულოთა აი ეს ხო საქართველოს რა. და ახლა მიბმული რო ხარ ამ რუსებთან. შენ თვითონ რო მიები ახლა და ერთ მოწმუნე რო იყო, იმიტომ გავიდა ერეკლე მეორე მაგასთან არ იცოდე რომ ის უფროსი ძმარს მენაში დაგჭაყრა და ტერიტორიას გააფართოებს შემოვიდა შენ შემოიყვანე იტყვიან გარჩევენ საკუთარ რა გვექანა მუსულმანები ან დაგვიყრო და მუსულმანები დაანარა ეხლა უფრო ძალიან რადიკალურად ისეთყვი ბიბლიაში დაწდობით ესე იგი ღმერთმა რო გადაასახლა წარმრთულ ქვეყანაში ბაბილონ მაგრამ მანამდე ჯერშორს გავიდეთ ერთი ოჯახი ხმერთმა, ანუ ზეც არმართულ ქვეყანაში შეიყвана პოლითეისტო რეგვიტეში ერთე ოჯახი. რატო შეიყვნენ იქ? გა- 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 გააღწნენ ისინი ზარმართები? 430 წელი იცხოვრეს. ხო გამოიყვნა? აი წმენა რა არის. ამიტომ თქმა ისე რომ ერეკლეს რა უნდა ეთქვა, |");|იცი რა არის? აგვა თურქებდნენ. თუ შენ ქრისტიანი არ ხარ, რა თქმა უნდა გათურქდებოდი. როგორ შეიძლება ვინმე მე გა წერწენა დამართოს? აი როგორ შეიძლება ვინმე მე გამათურქოს, არ მესმის მე. შეიძლება ვცხოვრობდი თურქეთში, ვცხოვრობდი 5 წელი. ვერ ამერ გამათურქა? ვერ ამერ გამაუსულმანო და არც მtfობდნენ ამას? მე არ ვიყავი სახელმწიფო იმათვის და არ მაწუხებდი იმათ. არავინ არ მომოსულა და ეხა გააღთი მუსულმანი თორე დაითესე აქედან. ეს არავის არ უთქვია. და ნახეთ როგორ ის არის ჩაგდებული და გამართება რომ ერეკლე მეორემ, ერეკლე მეორემ გადა ტახტის გადაર્ჩენისთვის გააკეთა ეგა. თორე თავს უпле ჩელებოდა დიპლომატიური მის მოგვარება ისე მოსუნანებთან. აიხლა რო აგვარებს საქართველოს თურქეთთან ურთიერთობას, აღიშინდაც რო გამოსულან თეთ. ეხლა ხო უფრო მეგობრად თურქეთია ვიდრე რუსეთი. ერთ მოწმუნე კი არის არში რუსეთი და ის თოკი მემულია ეგა. მაგრამ თურქეთთან უფრო კარგი ურთიერთობაა ქართველებს ვიდრე რუსებთან. და თურქებთან გახსნილია საზღვარი არ ფილაქჭდება გადაპლაკუნტი გადმოპლაკუნტი და აჯიქი და იყავი ხაიზკერებენ ჩვენი ბიჭები ჩვენ გვყავდნენ ადერ კომუნისტებში მე чай ეგოგორები ახლა თურქეთში მე чай ებიჭუნები ყვავს ფაბრიკებში არიან ქარხნებში არიან შენებლობებში არიან გათხოვილები არიან ბოზობენ ხალები ვისაც ბოზობა უნდა იბოზოს ამდენიც უნდა იცეთ რამდენი ბოზობა მე რო იყვიავით საქართველოს მოსახლეობი და მე არ ვიცი რაერონები სიყונה მაგრამ ყველა პასპორტები საქართველოსი და მქონდა საქართველოსი კიდე მარტო ქართველი არ ცხოვროს და სააღდებოდნენ ისინი როგორც ქართველები, მალავდნენ თავის წარმოშობას და ქართველებთან ასაღებდნენ თავს, თუ იყო ან სოლმეხი, ან ვიღაცა ქურთი, ან ვიღაცა ბოჟები. ხო და ასე გავისვარეთ ჩვენ, რა თქმა უნდა, ქართველებიც არაკლებდნენ ხელს, განსაკუთრებით სოფლელი ხალები. მე წორსა რგეუნებით, ჩემი დაკვირება, ჩემი ხედვას გიზიარებთ, ღმერთია მოწამე რო არაფერი არ გავაზუიათო. იქ რა მე რასაც უყურებდით ქართველებს გული მეਰੇ უდა, დანახვარ მინდოდა, რომ არ დაენახათ რომ მე ქართველი ვარ. დისკომფორტი არ შექმნოთათ რა. აი დანგრეული თურქულით რო ლაპარაკობს ერქში ვიყავი ერთხელ, გადასახადების ერქში ვარ, კომუნალური გადასახადების და რიგე იყო იქა. და ჩამოერა ქართულა იმ წუჩი ინტონაციით ვიცანი. ჯომა თავрис რაც გაიგნენ, დებილია ქართულ ყოფან დებილია რო უჩოდეთ. ხო და მე სპორტული მე დავდიოდი gare-ს, უ სპორტული რაგაცები მეც ვარც. ხალსტოღი პერანგი, სმოكينგი ეს სხვაა. ისე მე სპორტული. ხო და ვქართველი ვერც გიცნობს. ვერც გარეგნობაზე ვერ ਤੇ წერები ესეთე. ჩამოვიდა დანგრეული თურქულით დაათრებს ქოთნებს და პირდაპირ გაგებით ღრიტინობს იმაზე და თურქმა აგრძნობენ რა შეიძლება სვანაერაციები. დებილი ვიყავ ვერ დავიჭი რე მაკთხრა. დათანხდა ესა. ასევე ანსაცმელებს ზე. მაგრამ ამის განჟოგადებას მე არ მოახთენ, რომ პელა ქართველი ესეთი არ არის. მაგრამ იყვნენ ესეთები და იყვნენ სულ პროვინციიდან გაჭიროების გამო. მე რა უნდა იყადრო? თან ლოცულობ აკა. სანთელი გიჭირავს. შე დალოცულო, ვერაფრით ვერ გაიმართლებ თავს. რო გიჭირს და იმიტომ აკეთებ ამას ვიღაცა ტლუ ბინძურ თურქთან და ამით ჩვენ საქართველოს სახელს ვუტეხავ და ის თავიდანვე პირველ ეტაპზე რომ გაიხსნა საზღარი თურქები როგორ ვიקורებდნენ იცი ქვემოდან რომ განათლებული ერია რა საფჭოთა იმიდან პიჭო რომ შევიდნენ და ნახეს რომ ერთი ესე 10 დოლარზე იძლევა მეორე გაბას მოგცემ და მომცემ აი ესენი ხო ნახეს მე ახლა ინერციით ჩვენ რო ჩავედით ჩვენთან გოგონები ბევრი იყვნენ ინერცეთ რომ მოდიან ხო იგრძნე ე ეს არის სხვა ხალხია გაოცდნენ ესე სად არის მართალია ანზაზარი თვატალახიან მაღორმა ასღური გასვალაო მაგრამ მე რა და მე შეიძლება შეიცვალეს ჩვენს მიმართ შეიძლება შეიცვალეს სულ ან გამოიცवला ხო თავიდან გამოწმე მე რამე რო ნახე ესე არ არის პატივს წემით გეყრობოდა უცნაურია თურქი ჩვენ გოგონებს პატივს წემით ეყრობოდა რო დარწმუნდა რომ ეს ეს არ არის დანარჩენებს აგდები თუ ყურებდნენ შეიყარენ იქა და საქართველოს სახელმწიფო ფუჭებ. ამიტომ კარე და არც ქੁਰდობაა, სწორი ქართლის, არც ბოზობა. იმიტომ რომ სახელმწიფო ფუჭდება ჩვენ. საქართველოს შეიპოზე შედალოცილო. იქ რა არაბიათ კაცებს თუ რა? რა თურქი ნიმუშები რომ 10 დოლარის გულისთვის ესე დავეცით? და არ არის სწორი ეს რა. ხო და აი მეერე რო ჩვენთან ჩვენ სხანერად გვიყურებდნენ და დაატყვნენ წესე, უკვე უკვე პატივისცემა. ამას ახსკარა თუ ძენავდითო? მეoret' rotsa shevedi ik da bina mchirdebuda is mdgmonrbe im katsma gaqara da chven shegviqana vinga giketebs amas a es ari rasat datasav moimki chven im tslilebs vanze da avteset sheteva ki iqo tavidan khoitsi cheteva ari gamots'a ai rogorts magaltat dazden gokos gamots'era gamots'era gaq'da gonia ro isar da mere sheitsva ar aris es iseti ro es ar aris gobis jira kali es kaliya se amaq'i ak tavisi da მაგრამ გובהビუნდა და არა შეიძლება ხორცად წევარცად ქასუდა თავად მეძავქაც არ შეემოს როცა აღიქვა მეძავად ის ადამიანი და ასე უყურებდა ისო ყველას მაგრამ თავი არ გამმართოთ ჩვენი სოციალური მდგომარეობით არ გამმართოთ ყველაფერი ჩვენი სიბინძური და დაგუნდები შემაც ნახეთ იმიშიში რო ერეკლე მეორე ესეი აბარაეკნა რუსებთან რო დაიჭירה საქ მეიტო რო თურქები გადაგებული და კი მაგრამ მორწმუნეებს თქები როგორ გადაფეულის კაცო, შენ რომელი ღმერთი გწამს? და მაგალითად ბიბლიიდან. აბა მითხარით, გადააუარა ეგუპტებ? ერთო ჯახს, ასიმილაციაში მოყვა 66 და 67 სული, 66-ში შედის და მე 67-ში და არ გეგონოთ ეს ძინააღმგებობა. ხო? გიოსების ძოლად ადრე ვილაპარაკე და შევჩერდეთ ერთება 77. ვინმე იქ ინტეგრაციაში შევიდა და ასიმილებული იყო? 430 წელი საკმარისია რომ გაქრეს ერი 66 კაცი თუ 70? ესე იგი ღმერთი нахერა არის. 2 მილიონი ახევარი გახთა და მე ინტეგრაციაში როარ შევიდნენ მაგითო მოხდა მაგათი დამონებას фараონის მერდა. რა დღეში იყო ჩაგდებული ისრაელიერი და მოწმნი ადამიანები იყვნენ იქ. ამიტომ ისეთ რამე შეიძლება ენა მოსამ რომ იძულებული ყოცა გაქცეულიყო და 40 წელი ქართული სემინარის კურსები გაევლო აღმერთთან თანამედროვე ტერმინით რო თქვა და 80 წლის კაცი უკამბრუნდება ერის გამოსაყვანად მითხარით აწარმართ და იქა პირიქით რაღაცა მომენტები წამოიღეს და იჩინა თავი ხეთეალის დროს მაგრამ მიდიოდა გაზმენდა ახლა მეორე მაგალითი სახელმწიფო შემდგალი სახელმწიფო சாலომონის პერიოდი მეৰে თანდან დეგრადაცია და რათო ჩავარდა სახელმწიფო ისრაელის იმ договоრეობაში რომ დაიყო ორად და ერთმა 209 წლის შემდეგ ძალიანაც გადასახლებას წავითა და გაიფანდა. მეორე იუდაშტომ იგივე გაიმეორა 136 წლის, მეორე 586 წელს თაღრიცხვით გადაასახლა ყველა ღმერთმა. თუ ღმერთი ხალხს უშულდა იქ აწარმრთობის შესაძრება ეს ხო ღმერთია დავენაშავე. ახლა მითხარით, ვინმე გაწარმრთ და იქიდან 50000 კაცი ბრუნდება? ის თავთავის კუთარაში ასე რომ არ არის სწორი გამამართლოთエレკლე მეორე რომ საქართველოს რუსეთში რო შეUARTა ეს სწორიナビჯი იყო ბარათაშვილის პოლიტიკაც ამას ვერ გათulis მაკდონეზე რომანტიკოსი ხალი რო ვერ გამოუჭერია ტიპს სიყალი ვერ დააჯერა ხალი თორე ხალი ესეთერamia ექვემდებარება სიყავს ნებისმიერი ხალქი რა დათვი შეიძლება იგზონოს გუგურწერფელობა თქვენ და თოლა წამოყოს მეტომ ეს კალი ბუნებრივია ისეთი არ ოღონდ დაენახოს იგრძნოს კაცი სიყვაული და 9000ი კიდგაყვება და არც ისე საქმე მეუბნები რომ ხათა რომ კალი მასერიას მიყვება არც ისე საქმე უამრა მაგალეთებს მოიყვანოს ესე არ არის არა ეს ეს შეტანილი ძალ ქალ ფეხებზე კიდია როცა სიყვალूत არის დაწყლული შენ ფული გაქ თუ არა გაქ მერე ხდება მერე და მერე ხდება სიყვაული როცივდება მერე და მერე ხდება კომპენსაცია ეხლა სიყვაული გამიქრა შენთან და გამიქრე კეთelnები ახლა და матеლოთ უზრუნველყავდი. თორემ და დავით ესები. აzecრო შინაგანი მოწოდება ადამიანის არის სითფო სიყვარული გამი, რომელიც ღმერთთან არის ჩადებული. უბროდეს მაღალ ماشي უნდა არცო და არ დავტოვოთ შვინ ვერტონეზე. ერეკლე მეურეს გადარჩენა უნდა თან საკუთარი ტახტის. ამას მოაწერეს ხელი და აი რო არისო გურწფელი თავიდან ფაქტურად ღმერთმა დასაჯა ეგა. თავად ეს ბაგრატონები და ხალხი გადაარჩინა. ხალხი იყო ყველა ვარიანტიში, გინდა თურქეთში წასულიყვნენ, გინდა აქ თუ ქრისტიანი ხარ, ქრისტია არმიგატობდა, თუ ქრისტიანი არა ხარ, მიტოებული ხარ იმ თავი თქრის და გახდები მუსლიმანი. ამიტომ ის ქართველები, ვინც თურქეთში გადავიდნენ, რატო გამუსულმანდნენ? იმიტომ რომ არასოდეს არ ყოფილან ქრისტიანები. ხუთი წელი ვიყავი იქა და მიოკიცარიყო მაგისი. და არც არავინ მეჩხებეოდა, მაგრამ მეჩხებოდა და არ მევიღებ შენი სულ ყველაფერიც კიდე რა. რა საჭიროა ომი? მითუმეტეს ახლა feudaluri mãș cui vara vart igivi adamianebia dgesats turkebi ganitarebuli ki ararin mand arasori istoriouli interpretatsias aks adgili da 208 ari gaqopili adamianebi momkhreebi da mozinaagmdegebi ro erekle meores aba ra unde ikra vitritebodet tselshi ki metsmi tkvia bev ragatseebi magram teologur kontekst tu movashoret ratkhmau da viknevit humanist doniese da humanurtze irakles meores biji gadadgmli storiaa magram gamokhta khani score აღმოჩნდა ვერაფერეთ ვერ გამთავისუფლეთ რუსეთისგან აი ვერაფრით ნო იმიტომ რომ ძირშივე ჩვენ ქრისტეს მაგურად ადამიანებს ვცემთ დაყანს ვეთაყვანებით თავადებს ვეთაყვანებით განათლებულებს განათლებულებს ვა ვაკომპლექსებთ ერთმანეთს განათლებული კაცია და კაც როგორ წაიყვანს გაუნათლებელს განათლებული კალია და კაც როგორ წაყვება გაუნათლებელს ჩვენ ერთმანეთს ვაკომპლექსებთ ამით ეს რა ქვეყანა მე ვერ გამიგე ნუ ხო ერთხელ და სამუდამ ხუნა გავიაზროთ რა შეა ჩვენი პრობლემა. პრობლემა არ არის ნატო შევეტენები თუ კატოს. ან რუსეთში დარჩენა არ არის ჩვენი ხსნა. არც ევროპაშია ჩვენი ხსნა. ჩვენი ხსნა ღმერთშია, ვითარცა ქრისტიანე ერი და ყველაზე მეტად რო ტრაბახოთ. ხო და ბიბლიური ისტორიული მაგალითებს შევიძლა ჩვენ გავაანალიზოთ ჩვენი ისტორია და აღმოაჩინოთ სად შეცდომები სადავშვით. თელი ისტორია ქრისტიანობა რო მიიღეთ იქიდან დღემდე სულ შეცვტომების გზა არის ქრისტიანობაში. მაგითომ ვერაშენ და ჩვენი ქვეყანა. სულ ломებია, გვიტევდნენ. დავისვენეთ მას მეერე რაც გლობალიზაცია ამოგვეეწია და სოციო ჩაერთო და ახლა ვინ Gabedავს, რომელი ირანელი შემოواردეს ჩვენთან და დაგვიფყროს. თვით რუსი ვერ Gabedავს. აი ასე აშკარად შემოჭლიკინდა სტანკებით მან და ეგრე სად არის. რაღაცა წინაპირობებს ეძებს, რომ გამოიმართლოს, როგორც უკრაინასთან გამოიმართლა შეჭლიკინება რუსებმა. აშკარად ვერ გაбеდავენ ადრე რაც ხდებოდა ამიტომ გუშოლა ისევ გამერთმა და ეხლა რუსების генერლს არ ჯობია რომ ჩვენ ჩვენ თავზე ვიმუშავ და ნელ-ნელა ამ დაწყვვლელ რუსულ რელიგიას ვარი უთხრათ ქართულენაზე რუსული ქართულენაზე როარი და ეს ჩამორიგებული რუსეთიდან მუღდლები ეს თუნდაც პროტესტანტულის ეს ვარი უთხრათ რა მოგლეთ ევროპელებო გინდათ მუღდლებთან აღარიათ რა არ მოყვება თქვენი ქართული. აგერ 30 წელიწადია საქართველოს შეარდა და რა მეწყობა რომ მე ქართულად ვეღარ ვულაპარაკობ, ან რაღაცა დამდებს, ისა, თავად ჩემშულებსაც არ ეტყობეს, თუ რაღაცა ისე კარგად არ დაუკვირდებით, რო სარგებლოგვენ ინგლისური ციგნები და მარიანა რულაპარობს, აშკარად შეატყობს ინგლისურის წოდნე რო ეს იმ სახელმწიფოანელების ორიგინალში ეკითხება ინგლისურად ქართულად არა და ამას თარგმნეს ტوينში. ის რო საუბრობს, ითარგმნება, ინგლისურს იღებს და ქართულად თარგმნეს. რატო აზრონებს ინგლისურად? აი ამასაც ვერსია წვდთ. რატო არ მოხდა ასიმილაცია ჩვენი? აი მეთხარით რატო? თვითონ ადამიანიაკეთებს ამას. მინდა დავიწყებ, მინდა არა. და ნუ წავიღეთ ტვინი რა. ქართველი ხო უტვინო ვარი. საერთოდ 1000 წელიც რომაც ხოთ, საერთოდ ვარიანტი არ არის ენამ იმ მომцам ართვას. მე თვითონ მე გადავაგდებ, ან დავიტოვებ. ესე იგი მე ვარ მისეცი, ენის დაკარგულსა და შეძენისა. ასევე ქრისტეს წმენის დაკარგვის მე ვარ მიზეზი და შეძენისა. და ხმერდი ძალადობას არაკეთებს. თურქეთში რომ გადაიყარა ქართველები, და გათურქდნენ. ეგ თურქების ბრალია? აგერ მაგალითი. რატო არ დაბაბილონდნენ ისრაელიერი 70 წელი საკმარისი არა რო აითქი ფოს ყველა? არა. იყო ერში ხალხი რომელიც ახალე გამერთე ახსოვდა და აუ და გამოიხმო და დენერჩენები ჩატოვა იქა. და მე მო बनेული დღეവനელი ათეისტები ებრაელები სოფლიოში რამდენია იცით 13 მილიონი ებრაელია 13 მილიონი სოფლიოში ადრე იყო 60 მილიონი იქ და არჩენი გაფანტულები არიან ყველგან ეს ყველგან გაფანტულიერია მაგრამ 80% ათეისტები არიან ამアドレス რანიჭი abstracts თელთავის ათეისტს ახმარენ და სატანიზმს ხო აი თუნდაც ისეთი ტიპები როგორიც იცით პროიდი მარქსი ესენი ვინ არიან ებრაელები აბანახ estrelebs gadageben. და არ ამარტო ეგ. აი საბანკო იმაში ვინ არიან. შემთხებითი კი არა რომ სოფლიო ანტისემიტური განწყობით არის. მონართული. შორია გადაიმიტომ, მარტო ქრისტიანს არ აქვს ანტისემიტური განწყობა. ასე ის კირიონსაც ანტისემიტური განწყობა ხო ჰქონდათ? აი ბიბლია ებრაელებმა დაემახინჯე გე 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 გე. რა ბიბლია დაამახინჯე კეთელ ძაღლო? ისი ბიბლია ვინ არის ავტორი? საიდან მოიგონა ბიბლიას ამახინჯებს ყველა სატანის მეშვეობით? მაგრამ ბიბლია მაინც დაუმახინჯებელი არის. შენ ამახინჯებ. და წაიგით ხედა მიხვდები. ებრაელებს მიახტა იખા, თორე ხო ქართველს ხო დაუმახინჯია. ქართული საერთოდ ბიბლიას უუკუგდებულია ქართულს ბიბლია. ბიბლია საერთოდ არ ეკუთვნის. ებრაელი 걔 მეც ამახინჯებს. და თავისი მიშნებითა და თავისი რაღაც კაბალისტიკითა და რაღაცა თალმუდებით. კომენტარები როა თალმუდი, კომენტარებია და თავისი იმას რო გაამართლებს, თორე რო მოიძგებს რა. თავისი იმას სხვათა შორის ამაზე მურგებაძე გამახსენდა. ანაკარენინს ეწება ტოსტოისის რომანი არის ანაკარენინა. ხო, ეპიგრაფად რა თქმა უნდა ბიბლიურია გასოთ თუ გახსოთ, ვისაც sagt თქვია, გადაშლით თورا წიგს, ეპიგრაფში არის ჩემი აი შურიზგება და მე მევაგო მას. ესიც ით რომ ბიბლიდან არის. ახალი აღთქმებიდან, ხო? მეი წევა რომანი. პირველივე ნაწილი 8 ნაწილიანი რომანია და პირველივე ნაწილი პირველი თავში ერთი ოჯახი იწება ასე. პირველივე ფრაზა ასეთია: "ბედნიერი ოჯახები ერთმანეთს გააქვს" მაგრამ უბედური ოჯახები თავისებურად არის უმეტორი. საქართველოს შეიძლება შეიძლება ითარგმოს ეს, ხო? ხო, საქართველოს არ მაქვს ეს დაკითხული, რუსულთა მაგ დაკითხული. აი იქ ეს პიროვნება, რომელიც არის ანა კარენას ძმა, აბლონსკი, სტეფანე კვიატან, სტეფანე აბლონსკი ამ წენადების მენიშყებსე შფოთი, მაგრამ მოიცვა სახლი. ბავშვებიც ალყედარ მეanik, არეულია სიტუაცია, გამოწეულია არეულობა იმით რომ ოჯახში ცხორქნა შორის განხეთქილებაა. წოლმა გარკვეული კაგების გაიგო რომ გოვერნანტთან კავშირი სამყარებს მისი მქარი 1914 წელს სტეფანე არკადის ძე აблонსკი და ცოლია გაბრაზებული. ეს chalcetsis, არის ჩხუბი, დაძაბულია სიტუაცია. შვიდშვილიდან ორი გარდაცვლილი, ხუთი შვილის პატრონეს ერთი წელიწადით პატარა არის ეს دارია. იმას რომ უძახიან მეレ დოლის მოფერებით თავისით ძალიან ეძახის. دارია და აი ესეთი ვითარება და ახლა ღიხასიათებს. ტოლსტოი ყოველ ამ ხელს ისავლის მეレ ადგ და რატომ მოიხმე ეს? достоги хасет სტეფანეს განწყობას სტეფანი არიაც რომენის ლიბერალური გაზეთებს უფრო უყვარს კითხვა და რატომ ლიბერალუს ლიბერალიზმი მოწონს იმიტომ რომ ლიბერალები იზახიან რომ ადმინისტრაცი ქორწინება საშნელი მდგომარეობა არის რუსეთში ამასეც იმიტომ მოწონს რომ ვალეფშია ოხრათ და ესე იგი ამ კაცმა მოირგო ლიბერალიზმი თავის სხორის გასასამართლებლად გამიგეთ აი კარპौली ადამიანები ბიბლიას ირგებენ ციტატებს ამოიღებენ მოირიგებენ თავის ხორევის გასამაქლებლად. ამიტომ გაჩთა ბიბლიაზე და კონკრეტულად უჰამრავი დენომინაციები, ვინც როგორი ხორევას ეწევა, ისე გამოიმართლებს თავს ბიბლიური ინტერპრეტაციებით. ამიტომ არის ეს ლიბერალობა. ხედავთ? არაფერი არ შეცვლილა. ეს ახსერელი ამბები მე-19 საუკუნეა და იქით კიდე სხვა რაიონებში არის ეს თოსოი ხო იცით? ოზდავაში ადაპტებული 1800 და გადაცვალა 1910 წელს. ესე იგი დღესაც ადამიანს ხომ აქვს ესეთი გაგება რომ განა გაიაზროს რა მე თავის ცხოვრების გამართლების საშუალებებს ეძებს ამათუინ პოლიტიკურ პარტიაში და ეს მოსწონს. საქართველოსთვის ლიბერალიზმი თუ მოწონს თქვენ მას და სახ ლიბერალი, იმიტომ რომ icitra gaamartlos რომ იგი ჰომოსექსუალია, gaamartlos რომ ცოდს გაშორდა კმარს, გაშორდა. აი მაგითomaniან ლიბერალიზმი სწორად თარგმნო კიდე არის ქრისტიანული პრინციპებისგან განთავისუფლება, ღმერთის მიKITებით რო ხდება ცხორა, იმისგან განთავისუფლება. აი ესე რო დავიყვა, ანუ ერთიმაზე. და ეს ვინმეს არ მოიყოლას მოსონსები, გარდა მორწმუნე ხთვის მოსავისა. რა თმენა განთავისუფლება, ვისგან განთავისუფლებს ცოდვილ ბუნებას? ბიბლია მეუბნება რომ მე არ ავია რა ცოდესურ განთავისუფლება, ლიბერალიზმი ვერ განთავისუფლებს. იმიტომ რომ მონებად ვიბატებით. ეს ის და ვის მონებად? სატანისა და ცოდვის. ამიტომ^{(1)}^{(2)}^{(3)}^{(4)}^{(5)}^{(6)}^{(7)}^{(8)}^{(9)}^{(10)}^{(11)}^{(12)}^{(13)}^{(14)}^{(15)}^{(16)}^{(17)}^{(18)}^{(19)}^{(20)}^{(21)}^{(22)}^{(23)}^{(24)}^{(25)}^{(26)}^{(27)}^{(28)}^{(29)}^{(30)}^{(31)}^{(32)}^{(33)}^{(34)}^{(35)}^{(36)}^{(37)}^{(38)}^{(39)}^{(40)}^{(41)}^{(42)}^{(43)}^{(44)}^{(45)}^{(46)}^{(47)}^{(48)}^{(49)}^{(50)}^{(51)}^{(52)}^{(53)}^{(54)}^{(55)}^{(56)}^{(57)}^{(58)}^{(59)}^{(60)}^{(61)}^{(62)}^{(63)}^{(64)}^{(65)}^{(6 ლიბერალიზმი პოლიტიკური ლიბერალიზმი რასაკეთებს ეს არის თეოლოგიური ლიბერალიზმი პოლიტიკური ლიბერალერითი თეოლოგიური ლიბერალიზმი ის ლიბერალიზმია მე რო გითხარი ჭეშმარიტე გაგები დამოკიდებული გაგხადე ღმერთზე და აქ არის თავისუფლება ესე ავდგა კავშირი დამოკიდებულება ღმერთთან მანამდე რო ვითომ დამოუკიდებელი ვიყავი და სიღრმეებში მე მონავარ სატანისა და ცოდველი ბონების ამ ხსნა სწორედ აქიდან აი ხსნა ამ ხსნა დაბმული ვიყავი და ამ ხსნა იქ და ძალით არmapbox მეუნება შენინებით უნდა იყოს ჩემზე დამოკიდებული აი როგორც შვილი თავისი ნებით არის შობელზე დამოკიდებული შობელი არ აიzolებს შვილი დამოკიდებულია შობელზე და აი ამ თავისინებით დამოკიდებულება შეიძლება არი თავისუფალი ცოტა რთული გასაგებია ვითომცა შინაგანი განწყობაც ისეთი უნდა მომზადოთ ჩვენ ეს გავიკოთ შევიკვნოთ ვიცამოთ ცნებებს დევრამე არ შეუძლია ცნებებს მიყვართ ახამდე და მერეს უნდა იქცნენ თაიქს უნდა საღაცნა და დაალაგო ლოგიკური წესები კანონებით და აბუნია უნდა აურიო ადამიანს ესე თუ შენ მოrzმნეები ვართ მოrzმნე განგაგებარი კი არ უნდა იყოს რაღაცა gaugivari ertobliobis ერცმენაკი არ უნდა ხონდეს და gaugivari რაღაცა ცერემონიალებისა ერცმენა უნდა ხondes იმისა რომ შენ იესო ქრისტე ჩოდვილებული ბონება ჯვარზე გაიყარა და ამის მერე ამაში კი არ უნდა დარჩე ამის მერე შენი განუთარება იწება, რომელიც ჩუმად მიდის და ناقოფით თუ გაიგებ, მეერო მართლაც ლובה არის. ناقოფები კი თუ არ გამოიღო, მაშინ რა აზრი აქვს? აკი ხე ناقოფი შეიძლება მეცნება. ხემ თუ ناقოფი არ გამოიღო, gahma იგი მოიჭრასაცაც შესაძლებლობაა იდოს. ესე წერი ახლა ხომ შე მათესთან ხო? ამიტომ ناقოფი კაცო, ناقოფეთ ახლა არ ვარყა შენი, ჩვენ საქართველოში უნაყოფო pseudokristianebis qvats naqopi artsets ara aqs arts mogdeleps aravis da tu rame ari qolapheri satina aqmdeqo teli sachemtsipos naqopi ra ari rage sashinelo ndegomare ubashiam osakhleoba amdom ipo kristiani da gashinebdes musunanebis gashinebdes ims da am shishit rusebsetenebote eksori ar ari shishit etenebode shishit magalitsat ekonomikuri shishis gam bozobdes khali imisatuss rom shieri ar mogdes tavishulebi eri ha და შენ ეს გინა გამოისყიდო სანთლისდანთები და ხატებთან გამორიცხო ეგ ახსარება არ არის. ეგ სოდული ბუნებაში ყოფნა არის. ეგ არის გარკვეული გამიგერ აღმერთო რა. ახსარება კი არის ეს არის გამიგერ რა. სხვა გამოსავალი არ მაქვს რა ვქნა აბა. აა ბატონო შენ ერთ სანთელს. ხომ მოდივარ მეტი რაგინდა? რა ვქნა არ შემეძリエ სხვანაირად. აი ესე არ არის ჩამყარგებო. და სახელმწიფო სტანი შერიგებული და სახელმწიფო სტატუსი ასული რელიგია ქრისტიანობა აღარ არის. ამიტომ საქართველოში არის მაგარი ჭირი. სახელმწიფო შეჭირი ერთხელ დავენ სეკულარულ მთავრობას მეორეს ვერ ხედავენ რომ ეს ناقოფი სამდელებიდან არის. აი პარლამენტის ناقოფი არის ის ძირები საპატრიარქო როქვია. ძირებს ვერ ხედავთ. ناقობს ვკრიჭავთ. ვწოლით თამაინც არ არის ჩვენი გემოს ناقოფი. ნუ metadata-ს ხდებით პარლამენტი არჩევნები ყოველდღიური არჩევნები შევადარე კრეჭვას ჩამოყრას არ ვარ გასაყოფი ველოდებით მეორე წელს მე არც იქნება არასოდეს საქართველოს პარლამენტში სოციალეკონომი ნაკოფი არასოდეს არ იქნება ყოველთვის მისაღები ყოველთვის არც ძალიან მეური არ მეიღებს იმიტომ რომ მაგას ფესვები საპატრიარქოში აქვს ანუ ფესვებს უნდა ვწდეთ იმიტომ რომ ამ ფესვზე არის დამყნობილი აი ეს თქვენი პარლამენტის ყველა წევრი და პარტიის ყველა ლიდერი კონსერვატორი იქნება თუ ვიღაცა რეგვენი კიდე და ეგენი ყველა ერთად შეიკრებიან და მართმადებლობას იცავენ. სადაც ის არის მორწმულებ ღმერთს როგორ დაიცავს. მართმადებლობას იცავენ და იცხახებიან თუ მართმადებლობას გვართმევენ. ევროპა გათახსირებულია. ჩვენ ერთ წმინდანებს ებძვიან. ბჭო ყველა გარდაცვლელია, როგორ შეიძლება ებძოთ იმას არ გადამრიოთ. ყველა წასული არავინ არის ჩვენ სიმათა. mama dedas vera cnobs tu chule mamas da tken akhla tamare meferu adgas winme ichnobs da ai zuači tken ta sakhmersa ičers da avadebuli kwaqana chveni kwa cnobiereba da avadebulia mqudaria gamomshralia da chamichebulia tqlapat gvakcies tqlapir respublikaa cnobierebs tu agtvasazret kayat tqlapits magram amtqlaps isen ičame chwen ki ara tqlapat gvakcies da gtsoven არა მეგობრებო, მოуხმათ მაცხوارს და გადაარჩივით. ასე რომ მართლამდებო, რომელიც ჭილი არის, შეცდომაა ერეკლე მეორეს ის იყო რომ მოწმნე არის ხო, აი მთავარი შეცდომა ამისი და არა რუსებთან წავიდა იმას. ახლა მოწმნე თუ არა ხარ რუსებთან უნდა წახვიდე, ახლა სვანართ არ გამოვა ხო? და როგორი მოტივაციით დაახtilde შენ არ ჩუნება, რომელიც არ დაიცვეს მეება. az da ekhmarnen 12 qelis mere 93 shi ro daido ek khalshekuleba da 95 shi uke its omi iguliskhmeba 1700 kho 95 qeli rusebi ar daekhmarnen aiz omi khlianat martskhigani tsada sakartvelo siskhlat davitsalet da mere umtsire nakadi chemoyerta chemoyerta zalit da am zalit chemoyertebas ise vinertsit khalkhi eronuli motivebit აღუებდნენ მოსახლეობაში ანტირუსულ განწყობას და თვით ეროვნული მოტივებით პარადოქსი ის იყო, რომ მართმამდებელი ქართველებიც ეროვნულში იყიდნენ. და ქრისტიანობა ეროვნულობა არის. ადამო და შაშველი რა. წავიდა დასავლეთში სულხანსაბა და ჩამოვიდა და ამერმა დასაჯეს რა. და სასერაფოტო ბერა დაღიქვetsa მონანიებები დაიწყო წვერი თათრეს წუერი და სამარცხვენი ისტორია. ის ხო ევროპაში მიდიოდა. ისევ ქართველებმა დედა უტირეს რა, მსამძლებოებამ. იმიტომ აყარი, იმას გამოვეყავით და ეხლა იქ შევიდე? ხო იცით რომ ერთიანი ქრისტიანული ის დაიყო 1054 წელს. 1054 წანდე საქართველოში პოლიტიკურ სამეფორ რელიგია დანაშროლობა ერთეანობასთან ბიზანტიის იმპერიაში როეს ortodoxia იყო. და მე 1054 წელს ამასობაში რომის დაנגრევებზე უკვე სახელმწიფოები ყალიბდება და ძალიანად კონსტანტინოპოლის აღებამ 1453 წელს ეს ძალაში მოიყანა და დაიწყო უკვე რენესანსი რომელიც უკვე ჩანასახი არის მე-12 საუკუნიდან და კლასიკური პერიოდი 1453 წელი იცეთ ევროპაში რა ხდება და 1054 წელს უკვე როგაიყო ეს რელიგია რელიგიური ძალაუფლება აღმოსავლური, ძალაუფლება, დასავლური. ამას ქრისტესთან რაკავშირში შეგვითხართ და რაკავშირშია ქრისტესთან. და თუ ვინმე დაუპირისპირდებოდა სახელმწიფო რელიგიას, სახელმწიფო აცემერდა მაგას. თორემ ერთად არის შერწყმული და აი ეს კონკორდატირო და არქვეს, რაღაცა ამ ტერმინებში კი მაგათ არიან თართველები, ოღონდ უცხო ტერმინი შეიძინოს ისინი და შეგვაწუხებს და მებს არც ესმის რა ტერმინია ეს და საიდან არის. ვითომედი კამრო დათო და თან აისროგალიანიც ეკლესია ცალკი არის თქვენ გჯერათ რო საფჯოთა კავშირში დღევანდელ რუსეთსა და საქართველოს გამოყოფილი ეკლესია თქვენ ეგჯერათ მაშინ გწინაოთ ე რა ასラпаратოთ მან პირველი ადგილიზე არის სახელმწიფო რომლის ინტერესების გამხორცებელი ყოველთვის არის მეორე სახე რელიგიური ფორმა საქართველოს სახელმწიფოს ორი ფორმა აქვს რელიგიური და სეკულარული ამიტომ პრიმატი виси ამათ ერ ისწნوبي არის მანიპულირებას ყველაზე მეტად ვინ ეცევა რელიგია ამიტომ არის რომ გონებას უბანგავს ხალხს და რადგანაც ახშიარია აიღებელია წაიgitხე, აიყალი, აი დაიდია სახლზე, აი წორა რადგან რაგეშინია წარმენაში შეხედეთ და ხართო წელზე დაყნო দাঁთარ და იყავი კაი ადამიანი, გააკეთე რაც Gewaltება ჩაულებრივარ. მოგლეთ, კარგი შოლა თუ იქნება სამოთხეში რატვარ შეხვალ. ერგული მეუღლე თუ იქნება რატვარ შეხვალ სამოთხეში. ციხავსulitoga ga ara tqueb, ari tquebi. რა საჭიროა ხატები? ხატები შეხვალ სამთხეში? აა, გადაირეით ისე რა. ბიჭო, და რუსებს აგინებენ და რუსებთან არ ეჭაპსკვнили სულიერად. მეტაფიზიკურად რუსულთან კავშირი გვაქვს ჩვენ. და მანდတော့ აი, მანდတော့ მართლა ისე რა, გამურიცხულია რა. სანამ თელიმ სოფლიო არ გადავა იმ იმაში, რასაც ბიბლია გვეუბნება, მეერე ჩვენ შევალთ. რუსებიც რო გაერტენდებიან ერთად გლობალიზაციაში ინტეგრალ, ჯერ-ჯერ ყინჩილობენ. მე რა აუცელებდათ ახლა ევროპა არის და აზია არის, ევროაზიური კონტინენტია გადაჭიმული და ეს ახლა ახლა აუტიშებს გადაარდო ეგრე სადარი. ლელელა, ნელელა თაობის ძლასთან ერთად მივლენ იმ ჭ шахმატკ빌დებიან და ყველაფერი გაერტენდები ახლა ეჭუგე პარებათ. აბა რა მომხმეს იმათ ყოესაცერები ბიბლიაში. ახლა კი ჩვენ გვინდა ევროპა გვინდა, ევროპა გვინდა და რა და ევროპა გვინდა. რომელი ევროპა გვინდა ახლა? აი გამოდის ხალხა ევროპა დაყოს ასე, ჰომოსექსუალისტებად და არა ჰომოსექსუალისტებად. ახლა რომელი ევროპა გვინდა? ჰომოსექსუალისტებს ჰომოსექსუალტური ევროპა უნდათ. ჰეტეროსექსუალისტებს ჰეტეროსექსუალტური ევროპა, მაგრამ მიხსენენ რომ აღარ არის ჰეტეროსექსუალისტური ევროპა და ჩვენ აღარ გვინდა ევროპა, სულ ახლა ჰომოსექსუალისტები არიან. ამიტომ ჩვენი ჰეტეროსექსუალისტი პოლიტიკოსები ებრძვიან ჰომოსექსუალისტურ პოლიტიკოსებს ფსიქოლოგიურად და პირდაპირ განგებთ. რა არის ეს მითხარით, ა? როდენდე იქნება ეს მაიმუნობა. მოუხმოთ ღმერთს რა. არა აيام კომუნისტების მიერ ჩათესლლს და რუსების მიერ წახალისებულს და დაფინანსებულს. არამეთ მაცხოვარს რომელიც ყელას გულებთან დგას და ჩემი შეგეოვნება. ციგანის სახლში じゃაი კითხეთ გუდა წერეკთვა ხო ვისწალეთ. აი მე ცხრემს საკნშია ისო და არა მ წერა კითხვა საწალიელია აკითხებ და ადამიანებს წერა კითხვა ასავლა ბიბლით კი არ დააჭებინა. დააჭებინა რაღაცა ჰუმანიტარული ლიტერატურით. იმათ არგნა ბუვიეზი და რა შემაკათუნოთ ახლა ფრანგული თუ შედარული რა ბუვიეზე დაкета იმის ზიზა დამიწერე და გვითარბნი ახლა. სხვა არაფერი არ არის ფრანგული ლიტერატურაში? ვიმედ ცვიცის იზა აბუვiesi და წერალი იყო. მე შევით ერთის არის ვიჩნობთ ამ წერალს. აი ეს იყო საქართველოს ნათარგნი ვილა ჯაბჯავაძის მიერ. რაღაც ერთი ვიღაცავები იცათი თავისუფალი ხალივით მომ და რაღაც გატრაკებები და მანუნლესკოები და რაღაც სისულელები. ნუ მანუნლესკო მაგას アルмяცეროთ ილიასთან არგნი არ არის. ამათი პრევოს ის არის ნაცარმოების. ესეც საქართველოს არის ნათარგნი. და იცით რომ ილია ლიბერალი იყო. აი როგორც ტოლსტოის ის პერსონაჟი დაიხსენეთ. ა სტეპანე აблонსკი სტეפן არკადიევიჩი აი ესეთი იყო ილია ლიბერალი იყო ტოსტოიც ლიბერალი იყო ქრისტიანობის თვალსაზრისით ტოსტოი ლიბერალი იყო იმას ქრისტე ღმერთად არ მიიჩნდა და თავისი რელიგია ქონდა იმას რაღაცაი ჰუმანური და სომთლიანთან აკრიტიკებს მამასერგი აცეც სერგი ხო საკეთვული იქნება და მისე ანალოგიები როიპოვოთ ქართულებაში განდეგილი ილია ჭავჭავაძე რა პრობლემაა მანთა? ხო ნახოთ, აი პირდაპირ ლახვარი ჩასა სიყალბეს და ფარისეულობას სამდელო ინსტიტუტისას ბერობისას ტოლსტოიმ ამ ნაწარმოებს. მამასერგი. აი როგორი დარტყა ამ მომაკლოთ რა ის სიუჟეტი და გამარაგის როცა აი გაተხედეთ მერე აი საინტერესო ნაწარმოებია ქართულად ტოსოის 10 ტომია ნათარგმნა თუ რუსულად არ გითხრუთ ქართოთ მე წაით და დანოლცულებო ხო? რაღაცა გაგიგოთ დოსტოი ძიდი მხატვარი იყო, კარგი მხატვარი იყო. ისე არ არის უნიჭო სერიალების სცენარისტები, რომ არც ალოგიკას მისდევენ, არაფერს და დიოტობას რო იღებენ. დოსტოიყო ფსიქოლოგიაში ძალიან რეალური. ხო, მეწوني არ დაეტება დოსტოის, კარგი მხატვარია სიტყვეს. ხო, ფსიქოლოგიის კარგი ჩოთნეა, ქალის უთრთობა, კაცის მისი თემა სორეთ ეს არის უთრთობა, კონფლიქტი. ისე ნაწარმოები ესე იყება, განაიმით რა სიყარულები აქვს და სიყარვე არიწમેს არეულობა რა. და მე ეს ლაითი მოძე და ესეთი სამხრევი სიყვარული ან კიდე უჯა ტოსტოი ესეი პრობლემა ინტერესებს ადამიანები და ცდილობს რომ ადამიანები მიიყვანოს თეთრ ჰუმანურ მსოფლმხედველობაში რომ ადამიანები კარგი და მას ზღუდავს პოლიტიკური რაღაც გარყეულებების ზღუდავს რელიგიური შეხედულებები და ტოსტოისტვის მიუღებელი იყო პოლიტიკური ქვეყანაც და რელიგიურიც და ვერ გაიგებდი რა საწრებოდა ამიტომ შექმნა მან თავისი ტოストოევロ რაღაცა რელიგია გზასაც ძენილი იყო ქრისტიანული გაგებით მის ახსარებაში ექვს თუ ახსარება რა და დავარქვა მაშინ პავლეს ახსარებას და მონანიებას ხო ეს მთელალი იყო და რეволюციის სარკე უწოდა ლენინმა რომელმაც რევოლუცია ვერ გაიქო შეთაშორის ამან მოამზადა ერთ ხო ეს თითონ დელეხური ტიპისაა ცხოვრების მომხრე იყო გრაფი იყო ტოストოი გრაფი იყო და ქეყანა მამულევი ქონდა იმას და თვითონაც თიბავდა, აწერი ქონდა. მე შეხედავდი 9 ნომერი გლეხი იყო, მაგრამ სახეს რო ჩახედავდი თვალებში აშკარად ჩანდა რომ ძალიან ესეთი ინტელექტუალი იყო აი თვალებში რო შეხედავდი რა, შუბული თვალები, კარგად ჩანს მისი სიგარმე რა, ინტელექტუალი. ხო და बोलो сибирский მოпშույნა, იმიტომ რომ ქრისტე უნდა მიიღოთ კაცო. გიარნა გაგვა ამაყოს განათლებამ და ისე ნიჭი ღმერთიდან აგა. და მართლაც ახლა მან არ გადახატა თავისი ძროის რუსული ყველა сфеრო კლეგები აზნაურები თავადები პოლიტიკური როგორი ურთიერთობა იყო მაშინ მოკლედ მართლაც დიდი ინფორმაციის შემცველია დოსტოი ლენიტულს არის 작hta ამხრივ ეგეც დოსტოევსკიც აი ეს მარცხენ სამყონის ლიტერატურა ერთად საერთო ინტერესო ძლიერ ლიტერატურა და სოფლის ლიტერატურის საწყორზე დაიდო ჩვენ სოფლის ლიტერატურის საწყოზე არცერთი ციგნი არ დევს რუსთაველიც კი არ დევს წი კი არა არ დევს იმიტომ რომ ვერ გაცდაღო მეყორეს და ვერ თარგმნება. და აი, მსოფლიო ლიტერატურა სასწორზე რუსული ლიტერატურა დაიტო. თუნდაც ორი კაცი სხვა სწორად არავინებს. მეცხერმე საუკუნეში ტოლსტოი და დოსტოევსკი. ეს თარგმნილია პენალენს და იცენ ისწავლა. მაგრამ კლდეაშო სამენარს სწავლოს თავმარარეთ, სამენარის ცეს რა არის. ვერაფერს ვერ გაიგებენ იქ რა წერე. რომ თარგმნთ ხო გითხარ დაძერ ვილაპარაკე, დგერა ვერ გაიგო რა rato იცენ, rato ჩხუბობენ რა რატო ჭუბობს იმინაშვილი სამარიშვილის დედინაცვაში ან რატო ეძებს ეს სამნახმარებს თუ ორნახმარებს რატო რატო არ უხარია შვილის გაჩენა ამას ვერ გაიგებს დასავლეთელი რა დასავლეთელი რუსიც ვერ გაიგებს ამას მეტყობა რუსული სიტშეში ბავშვის გაჩენა არ აღიქმება ისე რომ აი უკანონოა ისე ერთმანეთს უღლან ან ძედა შვიც არაგდებს ახლიდან რომ იცი უცებ ეწყის ფეხმძი მეორედ ვიღაც კანდა იმას არ მიყვარ და აბორტის მოჭნა ამდეგია ა დედა ძალიან დიდი იმით რუსეთში არის ეგ ჩვენ ძალიან ჩამორჩენილები ვართ რა ჩვენ ტრები ვართ ბავშვის დაბადებისაც გვინდა რაღაცა მკაცრად კანონში აიბადოს ბავში მაგრამ ბიო კანონს რო ქეყანავერასრულებს და ხალს მოთხოვ 18 წლის გოგონას და ფეხმედ მე თუ მოვიდა ბავში გავაგდოთ მოუკლათ აბორტი გაიქეთოს აიბადოს ეს ბავში და მეერე შეგიყვარდება და მერე პარმოშორდები სიცოცხლე ხომ ერთიდან არის იმან თუ უღалаდა და მოატყვა იმას ერთი ანიკით ხავს ხო ამიტომ არის იმ ნაწარმებში რატომ არის ეピგრაფად ანა კარენენაში ჩემი არ შურიზგება და მე მევაგო მას რატომ არის კი ეピგრაფად ხო შეიძლება ეピგრაფი ხსნის გარკვეული გასაღები არის ვისაც იცით ეს ისტორია ანა კარენასი მიხვდებით რომ არავითარ შემთხვევაში ადამიანები მეორე ადამიანი არ უნდა გაასამართლოს და დასაჯოს რასაც არ უნდა აკეთებდეს და თელ სახელმწიფოს ესე იგი ყarqul omsu tsxadeb Dostoevsky თავის ნაწარმოებებით. ამიტომ არ მოწონდათ ოფიციალური ეკლესიას და განდევნეს, ერთ ერთაც იყო წევრი და არც მთავრობას ეხატებოდა გულზეს კაცი. ამიტომ უწოდა მან რევოლუციის სარკე ლენინმა ტოსტოის ნაწარმოებს. და მეორე საფუძვთა სკოლებში ყველაზე ადრე დოსტოი დააბრუნეს, მაგრამ ძალიან დიდ ხან დაჭიდა დოსტოევსკის დაბრუნება სკოლებში რუსული ლიტერატურაში რა, რუსულ სკოლებში. დოსტოევსკიც იყო რაღაცა არც ამ წერალი ინდენს არ უત્રელებს ღმერთის და რწმენა უწმენებას რამდენიც დოსტოევსკი. სულ ეგარი რა მაგის ძება, აი რელიგიური ნაწარმოებები არა, ფსიქოლოგიური, რელიგიური ნაწარმოებები თუ შეიძლება დოსტოევსკი შრალი წასაკითხია ძალიან ჟურნალისტურიც არის და ისეთი არის როგორც ტოლსტოი. ხოტოსოი მხატვარია, აი ფაცუყეთ მხატავს ეს შეtextarea რო გავაკეთო რა. ეს ფერმწერია. ციტრად ალათაღ წერს ყველ пейზას ყველა არამათა ნაცრისფერებიან პეტერბურგის გარეთ არის ხედება ჩაბნელებული ძალიან ეს აი პირქუში სურათები არის როცაკეთ ხულოთ راسკოლინკოს დაnashovida საჟელი ხო ძალიან პირქუში სცენები არის ამ ეხო აი ათოლოგები ხოს რაღაც აი ადამიანები არის შიზოფრენიკები ყველა თავისებურად რაღაც არანორმალური არის პერსონაჟი დოსტოევსკის როგორს დადებით ისე უარყოფითი თუ ესე პიროობითად დავხოთ ან მე დაინტერესდა დასავლეთი და ბევრმა გამოიყენა დოსტოევსკის ნაწარმოები თავის იდეის ილუსტრირებისთვის, მაგალითად ჰაიდეგერი, მაგალითად თომას მანი, რომელი ერთი დავასახელო რა. ჰაიდეგერი თალირამ ასוഴ്ვნის ხო, ასევე ფროიდი, აი დოსტოევსკი და მასის კვლევა ესეთი ისინი, იყენებდნენ ესენეთ და ეხლაც ესეა. ხო და უამრავი ისინი წერებოდა. ხედავთ? ამ ამკაცმა ეს რა, 60 წელიწადზე მეტი არა დოსტოევსკიმ და 1821-91 წელია. галდაცვლი. ძალიან ადვილი დასამახსოვრებელი არის, ხო? ძალიან ადვილი. ასოციაციური კავშირებით ძალიან ადვილად დაიმახსოვრებთ ამათო იმ პიროვნების تاريخებსაც და დაბადების დღესაც. ეს ინდივიდუალურია ისე, მაგრამ პირადად მე ესე ვაკეთებ და იმიტომ მახსოვს მე ყველა რაღაცები ასე. მაგალითად, გუსტავ ფლობერი და დოსტოევსკი. ასოციაციური კავშირი, იგერე წელს არის დაბადებული გუსტავ ფლობერი, მაგრამ ერთ ე წელით ადრე მოკვდა. 1821 წელია დაბადებული და 1180-ში გარდაცვლილი. დოსტოევსკი 81-ში გარდაიცვალა. ადვილი დასამახსოვრებელია. ასე რააცა მოვლენას რო დაუკავშირებ დაბადებას რომელიღა მაგალითად ბარათაშვილი. მოვლენას უკავშირებ 1817-1945. 17-45 რევოლუცია და მეორე მსოფლიო ომი. მეゲმონები მე როგორ ვიმახსოვრებ? და არ მინდა ჩახედვა. მოვლენები იდეები რო გახსოვს ხო? ეს სვათაშორის აຊერო თქmayın ისაო იცი რა არის აიმე გაგვამუსულმანებელ ვაიმე ცი იქ თუ შევალთ ესე ვიქნა ეხლა თუ აღნიშნოთ ქართველებს გამუსულმანების აຊერო შევაჯამოთ სწორი იყო თუ არა ვითარცა ქრისტიანი ერისა აი ესე თქვა და ამათოთ ის ნაბიჯი პოლიტიკური რაც ერეკლე მეორემ გააკეთა არ არ იყოს სწორი არისო სწორი მაგრამ ღმერთმა თავი არ არ დაანება ერის ბაგრატეონებს დედაუტირა ერიკი, აი ეს შემოგვინახა და ფიზიკურად კომუნისტურ სივრცეში ისევ ვიბარტყეთ და 5 მილიონამდე მივადით. ამ 5 მილიონამდე ხლა 3 მილიონია თუ რაღაც საქართველოს დარჩენი გარეთ ხوარიან. და თუ გარეთ ისინი ინტეგრაციაში შევლენ, ის მაგათი პრობლემა არის. თუ ენას დაირიცხებენ, თავიანთ კულტურას, მაგრამ ბინზური კულტურით კი არ უნდა წარდგე საქართველოსი კულტურაში, ყველაფერი მოსაწონი არ არის, არც ამერიკულში, არც გერმანულში, არც ქართულში. კულტურას როიძახეთ, ეს არ ნიშნავს ამ ტერმინს ის გაგებაქი არა, უაბსოლუტურად მაგრები ვართ. კულტურა სიტყვა სიტყვით შენებას ნიშნავს. რო ვაშენებთ, შეიძლება კარგი იყოს, შეიძლება ცუდი იყოს. მაგალითად, ავაშენეთ სახლი, ერთ ოთახი კარგი და გავაწყეთ, მეორე - ცუდათარი, მესამე - ესე არ არის. კულტურა სიტყვა სიტყვით ლათენურია და შენებას ნიშნავს. აშენებას. ამიტომ კულტურაში რაც ცუდია, ის გადავაგდოთ ამ შენებლობაში. რაც კარგია და შენობაში რაც ცუდია, ის გავარემოტო. და ააროთ ხელახალის გავაკეთოთ შენობა დაავტოოთ. ესე იგი დაავტოოთ ქართველი ერი, მაგრამ შენებლებო ახალი დაიწყოთ. ცუდი გამდნენ. გამდნენთ მაგას სუფრიდან დიქტატურა. ეს გაუთავებელი ყანწების კაკაგუკი. არ შეიძლება ჩიქი დალიოთ ხაცო. მე რატომ და გააპიპინოთ ჩიქათა ჭინჭილებით რატომ ناسვათ ეგეთს მითხარით. რა მითხრა? ან რატომ უნდა იყოთ სუფრაზე 8 საათი და ეს სკადებოდეთ ამ ჯამით რა. არ შეიძლება ცოტა ჯამოთ? მერე რატომндай იყოს სუფრაზე თეფშების ხროვა აი თეფში თეფშზე თეფში თეფშზე არ შეიძლება რომ цаრელი იყოს სუფრად და როცა რაღაცას გათავთ მოochondეს ვიღაცებს და გემსახურებს ესე კიდე აი იყოს და სუფრაზე სული იყოს ციცარიელი რატომ არის სუფრა ისე გადაჭიდილი რომ ჭამა როგინდა ადამიანს ო გავიწოცე ხელი მთელი კოშკი დაინგერება თეფშების ერთხელ სუფრაზე როვიყავი რო მინდო და მე ისე თათუ ჭამ სუფრაზე შეიძლება არასოდეს არ მიდივარ არცა და რაღაცა ხოლვა არ შეიძლება ისე იყოს დებილივით თუ გავჭედა ხელი ნიშნოთ არ დაინგრესა. ხო ამ გადმოიყო. თებსი თებსეიდო, რაც მინდოდა ის დაბლათებსეიდო. თებს იმაზე კიდე სხვა რაღაცა ეიდო და ასე. აკოკოლავებული იყო. ძირიდან თუ გამოვაზურებდი დაინგრეოდა ეს ყველაფერი. აი ეს რა არის? ისეა დაწყვები ჯამ აღარ მინდა, რაც მინდა ის დამალულია. რა არის ეს დაყარიან და არ შეიძლება რომ მოიდანე ერთი. აი როგორც რესტორანში. რესტორანში რა დაუყარს ძალიან ბევრი ადამიანს მისლაიცი? სხვა როგორ ემსახურება ხ ora თებსები სიქ არის? იმავე წუთში მოვა ტიპი, აა გაიგაცლის ამას, ხვასმა იტანს, გამოგიცვლის. ხო მაგარი რამეა. აიმაში არის სერვიზი და ზვირი იმ तोंडის. იქ ცოტა ადამიანად გეზრო თავს და ქართულ სუფრაზე ღორათი გძნობ თავს. და ਔਰੇმივით არის გან ღიპიანები, ლოqianები, ქალიანკაცია და ბოლოს ტორტსაც რო აყოლებენ ერთ სუფრაზე, ნახე გული ამერია, მეთქი თქვენი ქართლის სუფრაც და თქვენი სუფრა ჭამა აღარ მინდოდა რა. აი ესეთი არის ჩემი შეხედულება ამ საკითხზე, თქვენ გაგიზეთ როგორც ქრისტიანებს და სხვა სახლად დაერთავდა პარაკერ. ამიტომ გამართლებასაც უпой ასეც. ვინაიდან ჩვენ ქრისტიანები არ ვიყავით საქართველოსი და ამიტომ ძებოდით ჰუმანიზმში რომ გადავიდეთ, გაცილებით ჰუმანურები იყვნენ რუსები ვიდრე თურქები. ისინი მართლაც გაყვიდდნენ და წყავს გაგვაძრობენ და ამხრივ ბაგრატეონების ტახტი გაუკმაღერთმა და საქართველოს ფიზიკურად გადაარჩინა, იმისთვის რომ ინციურშეში შევიდნენ, თუმცა მაინც დაპყრობელი ვიყავით და თავისებური ის დავა ეს გადასახადები და უნდა შეგვენახა სხვისი მეფე ჩვენი ვატორი და სხვისი ყალთა შევაფარე თავის მაგრამ ღმერთმა აქაც დიდი ადვილი გამოიჩინა 60-იან წლებში ბატონობა გააუქმა. აირაკ აირამი გააკეთა და გალეხები განთავისუფლდნენ და წერაკი თვის სწავlasz ილია ჭავჭავაძემ დააწቀвина და საზოგადოება. აი ესე მოვიდეთ კომუნისტურ სივრცეში ათეიზმში და უცებ ბრუკაზეც ქვეყანა აღთგა. ახლა კი იმის მაგვიდოთ რომ წინ წავსულიყავით სულიერებაში უგანწავედით ფეოდალებში. დღეს საქართველოს შინაარსი ფეოდალური ქვეყანა. წარმოიგინეთ თავადები, იმგაგები მილიარდელები, მილიონერები და ისევ კლასობრივი დაპირისპირება. დატანჯულია ხალხი. და გაყრილები არიან გარეთ ხალხი და აღარიციან რა გააკეთონ და ის შესაძლებდა ის ანალიზი სწორი არ არის ის ქალი რომ laparako და პროვინციული ქართულით აი გაჭყდა კაცები სინシლა აა გაჭყდა ათქრებული გოგოები მოდი არის 90 წლისა და ის კაცები გასაწყვეტლებო უშერტ 90 წლისა ქალებს ახლა ათქwirებულებს აა ახლა შეკეთილ زعოშენა გამართება შენ კაცი კი არ არის ამაში დამნაშავე ის ქვეყანაა დამნაშავე არ შეmdგარი და კაცები, აღარ კაცობენ საქართველოსი, იმიტომ რომ სახელმწიფოა სვანაერი, სამმშავო გამოაცალეს. ოჯახში ენახვა უნდა და ანკალე მაიღეს ინიციატივა და რო გადაიყარენ, რომელიຄამ არ გაუშებს საბოზაოთ. იმან იცოდა რომ საბოზაოთ მიდიოდა, რომ აპრავებს ეს ბოზეებს. და თითონო MHC იტალიელეთან არა, იტალიელებს და ნენარიც ალბათ, თორე ზანა საუწევდე ფეხებს. საქართველოსთან ხო გოტრეალობ. გადასული იქ შეგიყვარდათ ერთმანეთს. ასე რომ იცეთ რა, აი ესეთი ემოციური გამოსვლები არის ძალიან პრიმიტიული და ღარიბი და დებილური. მე პრობლემა სხვაგან წევს. ერთადერთი სახელმწიფო რატო ჩავარდა ამ ასეთ მდგომარეობაში, რომ სამუშაოთ, ქალები, ქალებガーბიან და მე ესეც წყვილა, რომ 30 წლის ქალები არ მიერბიან და 28 წლის ქალები ფიზიკურად ვერ შეძლებენ მოხსების მოვლას, რა კაცებისაც მithumetes. ფსიქოლოგურად მოუფშტენენ. ცილითადად გამაგრებული 40 გადაცელებული ქალები არიან, ფიზიოლოგია უკვე ცოტა რო ჩაცხრა და ისეთი მოთხოვნლები არა, ამან ისე დახატა რომ აბორგებული ფუჩულები წასულან დასავლეთში და აღარიციან რა შეიძლება გონდა იძულებული არიან ვიღაცებს დაუწვენ კაცებს და ქართლოს კაცებს თქვენ გაიყდით თქვენი ვრალია რო ისინი იძლებენ. აბა არ მიცენ? რა გრან აბა? და მერე მიდიან ეკლესიაში და ხსარებასngModelsoverlineben, გაუხსნიან ყველა, გუდელიცებიან. გუდა ყველა საძელი და მეც მეც აგერ მე რა დავაშავე? ნაციონალურ კუტო უფრო კარგია თუ ინტერნაციონალურთ, ხო? აი ეს ახლა სწორია და მუსმ მეNotIn kaas ეს ა მე ჯერ ქართული ლაბარატორია ისწავლოს რა მე kaas არ უხდება რა აი ესეთი უხამსი სიტყვები ჯერ კაცაც არ უხდება მაგრამ კაცმა შეიძლება კაცობიც იმidan თუ თავის ადგილზე ეტყვის რაღაცნაირა მაგრამ kaas არ უხდება თუ დამჭერებდი ცი არც და ათრობა აი galešva და მithumet es gineba მით უმეტეს გინება კაცების საგინებელი არ აი კაცის ინსტრუმენტი იძლევა ამის საშუალებას, თუნდაც არ მომართლებ ამგენებასაც. არა, ხალი ე갖ო. რა ლექსიკონი გაქეც რა არის? თქვი ბოზება, ხალი. და შენ ხალი ხქვია? დაჭყეტილი თვალები. ესეც რომ გამოხდა, კდა პოპულარობა უნდა მოიპოვოს манგოსავით. კუკურა ანანას ახოიცით. იმანაცაც არ დაიწყო გინები და აზა და მეორე ვიღაცა იმნა ირაშვილი ეჭ და იქ გერმა შეტენილი და იიჯნენ და შიოლაშვილის დედაც ამისა. გლების დედაც მამიცა. და იყვნენ გენებებში და აგენებინებდნენ ხალხსაც და იყვენსა. პოპულარობის გულში ჩამოვიდა ეხა და მაგოს პერიცვალება ასეთია. პატრიოტიზმი, ქართული, სიsubprocessავე, აბასი ხალისე, აბა დედისაფლავის მოვლა. სულ მალეა ზაგვიკითხავს რაღაცა ლექციას სიყვალული შესახებ. აღარც კაბიტ დადეს, აღარც ამადით და უკვე ქრისტიანობაზე ლაპარაკობს საერთო გაგება შეარ არის. და ჰუმანიストი მოგულენა ახალი ახალი მანგო იმიტომ რომ იქ ფეხი ვერ ჩაიდგა გერმანიაში ეს მისეშმა კათუნუდა იქა ეს ხალხი სამას არაკეთეს იგიdelta ქეთა ქეთა ყავდა თურქეთში და იმდენ მიზახე ქეთა ქეთა გაქრა გაყოფენ თავზე ეე ყოველი ისეთიან ყონომილიან შეთია ააა გაისტორებს თმებს აქიდან ეს გადახედა აი კატა ასე აკეთებს ისი აკეთებს ეს არის ყველაფერი არის ოქტაპურწაობა და განლებოთ რა თავებს რააც ლაპარაკობთ გულით სიყვარულით რწმენით და ეცანი შეო, აბალი მოგდიოდეს რა ისეთი სიმწრი სოფლი რო ეშენ ჯიგარი გადამოყარეს აუბარში და ზუსტად ესეთი ხარ. ისე რა თმენა შენი ყოхтаფურწაობა ხა. ე რა ლამაზი ვარ ამ ემაში სარკეში. კომენტარები არი კომენტარები. უი ეს კომენტარები უი სადა ხარ გოგო. კომენტარები დამიწერეთ რა. საწოთა ვერია ქართველიერის. თურქიチ იყო ესეც. მეზმიკვიდა ეს ვინ ბიშაუშვა სახში არაფერს არაკეთებს ინტერნეტში ეს რა. ушел мохоцовле то ах вигасас ეღლაბუცები ჭიათურაში იმერეთიდან იყო და იგა кеთა кеთა და ჭყواس გვარეგებს Covid-ებს და იმებსა უციგნურები აი როგორ წარმოაჩინა ამ ინტერფიჭი ისე ინტერნეტის ამსახოლება ეს რა მადლობა უშენ რამდენი დებილი თუ იყო სოფლიოში არ ვიცი ისე და сахар ხელსაერთოთ ეს რა ვიცი საჩხია უაზრო ფამილარიზმი ტლუ შემოგიხდება ესე რომ აი ქიდან როა აი ესეთები აი გამოდენენ გამოდენენ ეგ ხალები ძო აუ აუ ჰამ ჰო ამოდნენ მარჯვნიდან, მარჯვნიდან, ე მეკო, ზაკრო, ანი პატრონი დედაცა შენი. გამოდენე. აი, ესეთი ხალხი ინტერნეტში რომ შემოდიან, არც ძილობა აქვს, არც ციგნს აკეთხარ. შენ ხომნა გაითვალისწინო, შეიძლება ხალხო. აი, ესე უაპელაციოდ, ესე ტლუ შემოხდება, კომენტარს გაიგეთებს ისეც რომ არაფერი არ ის ეს, არც ძილობა, არაფერი. ან რა მეგობარი ხარ? કે semis m'egobrobis arsi ra ari. Es ra pseudro ragatse ebe a. Da ramdeni a iseti shemoqhetebuli menakhireebi. A e kombaliro gadaagdes ikha da goniad ekhla ra qeqatbilisi tskhovroble nuke ise gasvetdnen. Ra qeqais jarelajrlebi chaitsves. Jajanje ra glekhits' ipo adre ba. I glekhieri tshranomer ubro samoq'alis gle. Ekhla samoq'alis glekhieri ari. Imas versentsulis, verstsansatsmeli, versverapeli khalat'i rotsvides adamias. მაღაცა რა ჯობია. გარემო არ ცვლის ადამიანს. გარემოს როც ცვლიდა შეიძლება ისოქრატეს ჯვარზე გაიწროდა, գետყოდა, ამ ადამიან ქალაქში შედიდა და გამოიცვლებდა. არა, მეგობრებო. გარემოს გარკვეული ნიშნულვა აქვს, მაგრამ არა ის, რომ 0-ն հատ 같이 შეცვალოს. პირიქით, გარემო ნიღბავს ადამიანს. ჩვენ ნამდულადს პარავს და კოსმეტიკური მასში შედიხარ და საქართველოს თბილისი ქალაქი თხាល់ში საცემე არის მთელი სოფელი მანდარი. შოპე შეურაცხყოფს, კი არ ვაყენებს. სოფელი და ქალაქი ეს დავალილი არწებაა. დაიკარგა ფუნქცია. ვეღარ გავიგებ, ვინ ინტელექტით მსახურებს, ვინ ფიზიკურად. გამოდენს პროცესი. მამაწოდი ინტერვიუ. აბა ამაც არასე ვითყვით. იმაზე რა ვითყვითა? ჰა? მე ხიდა გაყალიბა თურქლიან თავზე და აი ესეთი ხალხი ჟურნალისტები დრო გამოგვიცხეს. და როგორი ლაპარაკები ამ თქვათ, რომელმე პოლიტიკოს რო მოყვა, ისე ყველაფერს იმსახურებენ რამ განა. უბრალოდ შენი სახე რогоნა წარ, სად არის დილობა თავაზიანობა რაღაცა ქართულისო ყველამ დაივიწყა ქართულებაში ხო არის ძილობიტი ფორმები თქვენობიტი შენობიტი ფამილარობა ოფიციალური არ არის ესენი შუ დამკარგეთა ყველაფერი რაღაცა წესები შეამაონება ხო უნდა დაივიწყოთა ჩემო კარგებო ხო არა შეამ პლატონდება ვიღაცა და დაირქმევს ევროპული ტანსაცმელი ბიჭო guard-ის ახელი არა გაგი ევროპული ტანსაცმელი ვინ ახარ პადივჩემულე ევროპული ტანსაცმელი მე ამზონძებს რო დაარქ ევროპული ტანსაცმელი და სადაა ძ რომელიღაცა ტყიდან გამოხტები და სისულელე პოსტაპოსთავ ხუნო დაფიქრდე შენი მარგი მოკმედების ინტელექტუალური კოეფიციენტი და ისაც უცეთეიგებია აი ინტერნეტმა ნახეთ რა გააკეთა და ამარ წარმოშვა stresები, გინებები და ჭხუბები ვერ გებულობს ადამიანმა უთერთობა დაივიწxes აღარ არის იერარქია ਉფროსuncu აღარ არის ხალი და კაცი шенობითი ფორმები არ და ძალიან ისეთი. აი, დარეკავს რადიოში პიროვნება, ერთ-ერთი ტელევიზია სხვა აქვს ხაზები. და აი, რას უსმენ მე პირადად. შორენა დედი, შვილიო და დაიწებს კითხვაზე პასუხის. აი, შენი შვილი, აი, რა მიმართვაა ეგა. როდის გაгти მისი ბებია? ან მისი დედა. დედი, დედიკო. ო მისმინე დედიკო. აი, შეიძლება არებაშული უნდა გადადგეს დედიკო. აი ესი მემართალი ყოლა. ერთი და არკავს ბაბუ, ბაბუ. ომისმინე ბაბულიყო. ამიმართვებია ისა. იქით გადახედავთ ეგრეთ წოდებულ ზეპური მასში და დაждება. კაც დაარქმევენ نيكოლოს და ნიკუშა შენგელაია სტუდიაში. თამრიკოს დაარქმევენ თამaris, გასაგებია? თაკო მოვიდა ჩვენთან სტუდიაში. ცოტა არის ახლოს ტრაკოსთან. რა არის ეს? რა ფამილა რომა არ? როგორი კრინობიტი ფორმები შემოსულა ეს ხო ცნობერების დაალადების მაუწყებელი არის არანაირი პატივის ცემა რა სახელებია ხახნო ეს რა სახელებს არქმევ და თუ არქმევ რატო არ მოიხსენებივით პატივის ცემით და ვინ არის შენი ან შვილი ან ბაბულიკო რატო გცილა ეს არის პათხალიმობა რომ არ გამითიშო და შვილიკო და რაღაცა ა ოფიციალური ეს არის ოფიციალური ტელევიზია ოჯახი ხომ არ არის ეს კაცო აი გრა ყველა ტელევიზია უკვე საძმაკაცო საოჯახო ტელევიზიები და იმტომ არის ჭაჭყანი. ხოდა რა ვიცი, რა განათლებამ უნდა გამოასწროს მე ეს არ ვიცი და თავარკი დავიწყებული ამან. ის თავარ რომელსაც ناقლებს ენერგიას دەებინ და უკვე ჩათვალე, რომ ყველა ქრისტიანია და რა უნდა ასწავლო ხართვეს ის ხო დაბადებული ქრისტიანია. რა უნდა ასწავლო? და აი ესეთ წრში ვარ ჩვენ და 10-დან ახლა ყველა ინტერნეტი საჭიდება და ისე რომ არავინ არ უსმინე და ეპატაჟიური მიდი. ჭაყდეს, ჭაჩები სიცია. აი, აცხემი გაგწვით, უყულას შეიძლება 30 წლის ათქვილებული ქალი იტალიაში ათქვილებული რადის? რა ათქვირა? და რომელი 20 წლის გოგონა არის ათქვილებული? და ის იმიზბრალია მერე კაცის ეს Khmerisbralia მარტო? სახელმწიფო მორგვეულია. სამსახურები არ არის. და Khmer's ხალისება 30 წლის ათქვილებული ქალი გაუშვას და iman ananizms ecios <muchos> ან სხვა ქალი მოიყვანოს? ციтан პროვინციულის და მოდაზე და ტანსაცმელზე როგორი laparakopdnen soflele bige simitsro tokhnidan ekhla ro moda zvasavle ek qveladze metatsatsatsitsi bari iseri jajanidze da dizayneroba da ragats ai tsilkis imas ro gabs ragatsa rijikas ხან იმით გამოდით, კალოიენ ზამაშკები როაკ და სტილი და დილას გარდირობს გამოაღებ, ეს უნდა ჩაიცვა. შუადღეზე გამოაღებ, ის უნდა ჩაჭაი. ძაテ რა თქვენ ეზე, მატრაბაზები ეს ეს ავადმყოფები ესენით. ქვაყანა არის იმაში რა, ჩასვრელი არის. ხან ხან იმასაც ვფიქრობ ხოლმე, ზე მეCTkა იუმორის ზონზე. საერთოდ ბომბიზღირისი კი არ არის. ისეთი იარაღი უნდა გამოიგონენ, რომ სავსე იყოს ფეკალური სიხეთთ და ასკדתესეკა და სუ ა ესე ექსკრემეტი და და შარდის სუნი თელიქალაკი იქნება რამე გამოვიდეს აქედან ფიზიკურად არაფერი არ მოვით არა ამყრალებული როიულიან იგრემდაფიქრდა სა ყველა შეიძლება უძლეს commerz ყველა ფერი შეუძლელი და არ შეიძლება ესეთი წემ არ შეიძლება ისეთი რაღაცები წარმოვიდეს თაღარო აპოკალიფსი არის ნახეთ რა წონის ეთყვა იქნება რადასამალი თემა ახლა აკცხვენია ყველა იქიდან არ გამოდვი vart მართმადებლობდან რუსული მართლმადიდებლივიდან დავამატოთ. ხო გითხარით, სულიერების სფეროში ჩვენ კოლონიური ქვეყანა ვართ, რუსების კოლონია ვართ ქრისტიანულ არავითარი ქრისტიმან دارარი და ამ აგიტომ ვიღავით რომ საქართველოს ასე აწიოკების იმაზე იყო და მაინც ყო ას ვერსავლოთ. თუმცა ხა მაინც აი გარმოჩდებიან ადამიანები აღ ჩვენი სახით მერე გაგზელდნენ რომ ამის მხილება დაიწყო. დაიწყო მხილება არატენდენციურად, მიუკერძოებლად, იმიტომ რომ მიკერძოებას ვეძახი როცა რომელიღაც დენომინაციის დოქტრინად შეmodიხარ ახა. მე არც ერთი დენომინაციის დოქტრინას არ გავხდებ თავზე, ძირითადი დენომინაციის დოქტრინები იმ თეოლოგიით, რომელსაც ჰქვია სისტემატური თეოლოგია მიდერს თაროზე წიგნები. და ესაც გაცნობიერი ვარ. მე არ გელაპარაკები თემად დოქტრინებზე. მჭირდება რა, ვინ როგორ აზრონოს. და არც საკუთარი ისა მაქვს ორგანიზაცია, რომლის თავჯდომარე მე ვიყオー და icitra დავაქვენდება რომ ყველაფერი ამ ორგანიზაციის წესდებას ყველაფთი მიუღებელია ჩემთვის სექტები, მით უმეტეს ახლა 21 საუკუნეში. რა ას laparagot ხალხო? ყველა თავისას უბერავს იქა. ერთთან მიხვალ ერთ სიძახის მეორესთან და აიაცაც როცა შემოა ვიღაცა ნასეკტანტარი და თავის იდეებს და ი სოზაშვილის არის ხო რომ შემოვიდა ადვენტისტები და რო დამიწყო იქა და ჩუმჩუმად ხილებული როიქნა მერე ძალიან წણარათ laparagot იმა ჩემი ყვირილი არის და ჩემი ჭუბიც არის მან. ხოდა, თურმე იმას მასშტაბლებობა არ ნა და ეხლა ამitschkuis დარიგებები მითხრა ვიღაცა სექტანტის. ნასექტანტარი და რაღაცა ადვენტიზმი და და წაიყო ერთი და იადვენტიზთა შეთვის. მე შენ, გადვენტიستები? მე რა, ჩემ საუბრებში არის ფართო სპექტრია სოციოლოგია. მე ქრისტიანობა, იმიტომ კი არ ვისწავლე რომ 24 საათი ქრისტე, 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 ქის და უფარშე უცვალე, უფარშე უცვალე, უფარშე უცვალე. სახელთა მასათა და დააცუდა, ამირაქ. აიტომ კი არ ვისავლო ქრისტეს, რომ გამაგებინოს ყოფიერებისquela ფორმაში, სად არის სისწორე. შესაბამისად მოვლენების ცენტრი ვარ ჩვენ და ყველაფერი უნდა გავაანალიზო ქრისტიანულ სამყაროში. ეს იქნება ხელოვნება, ლიტერატურა, ფილოსოფია, სადაც განწდება ჩემი ინტელექტი. ამიტომ ჩემი საუბარი არის ყოვლისმომცველი ქრისტიანული საფუძველზე. და არა ეს სექტანტური ეხლა ამინ თუ არა მეგობრებო? ეი. кайე ქრისტემ რა თქვა? გადაჩენილი ხართ, 마샤. ამინ თუ არა მეგობრებო? ამინ. ხაი და არა ზღმერთი. არც დაიყოს რა არის ეს ახახნო? და ელემენტარულში ვერ ერეკება ტიპი რა ხდება? რატომ არის ომი? რატომ არის ეს რაც არის? რა არის ეს? ვერავინაფერს ვერ ერეკება. და ეხლა ვიღაცა იმ წალუს უხსენი. შეიძლება ახლოს რომ იყოს ჩააჩაკucho თავში რა, დებილი ისა. სექტა არის საქართველოსი და ყველაზე საშნელი სექტა, გამოყოფასნიშნავს. ღმერთიდან გამოყოფილი სახელმწიფო სექტა არის რუსული православية ქართლენოს. აი, ამიტომ არის ეგუბედურება ჩვენთან და მისი ნაკופებიც არის. განtorch სექტანტურ ქვეყანაში. სახელმწიფო დონეზე სექტის წევრები არიან ისინი, ვინც მან დააღალობენ სანთლებით, ხატებით და მათი მითითებებით ხანშიშილო და კუჭი ღმებათისა თვითონ კარგ ჭამენ. აი ეს ამენ, ਲੋყები საფეთკლებიდან ეცqევათ, სუთელებს ჭამენ, წოცხალინი, იცით რა კარგად არიან ისინი. თქვი, ისინი შეიძლება ეგრე გაგძლებაც სული. ემის აღვიდოთ რომ წახვიდეთ იქაა ის თევზები რომ წართოთ იმას. თუ ისინი შეიძლება სამოთხეში შეხვალთ რო უარ არ გინდათ. ხალი არ არის ძველი არის შვას აუკუნებში ქრისტიანობა რო სახელმწიფო რელიგიაში გავიდა იცით რამდენი ისტორია რევი ხდებოდა თარგმა ყველა ფერს ვერ თარგმნის კაცი ან რუსულად ან ქართულად რა ვიცი რომელი მეენაზე დავდებთ ისტორიას დაწቀული პირველი საუკუნიდან დღემდე შემოკლებული ვარიანტში წაგიკითხავთ და დაგიდებთ ესე თუ შეგძელით ქართულად თუ არა და თუ დამეძარა რუსულად მოძებნე იმიტომ რომ ჩვენთან მაინც ინგლისური ისე არის საქართველოსი ახლა რო ციგნები არიქხავს. განსაკუთრებით ჩვენ ხა ხა იქ არ ვიცი ხა ღარიბაშვილი რა ინგლისურს ლაპარაკობს და სააკაშვილი ეგ ინგლისური მე სულ არ მიჭირდება. ინტელექტუალური არაფერი და ხა რაღაცაა დინარზე და იმაზე ინგლისურად ლაპარაკობ. ეს ჩერთვის არაფერი. ეს შეუძლია თუთიყუშსაც. აზროვნების ინგლისური არავის არ აქვს და ისე რათა ციგნებს არავინ არ ეკითხულობს ა წადი და ჯექი ადექი მოდი მოიტანე მიდი რაღაცა ეს ეს ხელი ჩამორთმევა და დაწერელი ინგლისურის წაკითხვა ეს ყველას შეუძლია რო იყოს. ეს ბესელიემა ციტოხнала ხო გახსოვთ და წერილი და თედო დაკოტელში გახსოვს ხილბოსტან? ხილბოსტანიკა წერილი როქონა თვითონ ბრანგული. ხილბოსტან. კრისტიანები მო დაგוחმარება ამაში, ეს არის სასწაული, თორე თუ მე ყველაფერს წავლა არ შემიძლია მე. სამაგიეროდ მე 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 ერთმენა და იმედი მაქვს, ასეც ვაკეთებ ინტუიციურად. ღმერთი მუშაობს სულიწმიდა რეალობაა და არ ჩამადენებს შეცდომას სულიწმიდამ, როგორ შეიძლება შეცდომა ჩამაშვებინოსა? რაც თუ გადავწდი რაღაც ესეთა იმავე წუჩის გამაგებინებს როეს ეს სტორია არ არის. ამ დამჭდება 8 კილომეტრზე გარბენა მუდალ ჩამოიპოციალო იქა ჟოინტლივით. თვითონ არის ჟოინტლიანი. იქ მერები უნდა პირველ ეტაპზე უნდა დაგაბრმავდა და დაგაყრო. არა პირდაპირ გაგებით. ეს მერაფეს ვერ დაინახავ, თვალი გაგຂედა, მაგრამ ვერ ხედავ. ყური გაგდა არ გესმის. აი ამ სწავლებით არის ესენი. ესე დაწოლა იქნება, რა საშინელი ზეწოლა იქნება რა. შეიძლება კუჩაში შემოგაგინოს ვიღაცამ. რააცა იქით მერე გამოგიწუოს პროვოკაციაზე. მერე გადაგიარონ. ეს ეს გავეშებულ გამხეცებელია ქართელები მადა რა. ერთმანეთს რომ გადაიკიდებიან და მერე არჩევენ, მე ვიყავი დამნაშავე არა შენი. 5 ივლისს ამბეს რო არჩევენ რა. და რა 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 ჟურნალისტები და რა რა ეს პასუხები კაცები מחარazem კიდე. რა არის ეს? ვინ იტყვის ქართველციცი როგორი წერს იმის თქმა რო დამნაშავია? აა მოკალედ ეს არ ათქმებინო რა. ერთს აქ პრობლემა. იმით რომ მად ქრისტე არ არის მიღებული, მიუხედავთ იმისა რომ სამას 27 წელს სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადეს ქრისტიანობა და ხალხს ადამიანო მიმოგზავრად ეროვნები ცომე ხმარ რომელიც ეკალივითესობა ყოველსა და რაშვა შეარი ქრისტეს არწელებს და ნებისმერი ეროვნების ადამიანები ხო ეროვნები ცომე ხი ბრიტანული ლენციკლოპედია შე არის და ინგლისურ გამოცემებში არის ამქალის ვინ უფრო სანდოა ჩემთვის იცით დასავლეთის მეცნიერებებად ვიდრე აი საბჭოთა მეცნიერებებად ამიტომ ეს ჩემი აზრი კი არ არის ამოკითხულს გეონები წაროდან კომპეტენტური ინგლისური წყაროდან ქეონი ეს არ არის ჩემი ხუშტური რა ეს გიჟი ვარ ახლა გიგანანზე სომეხს რო უწოტე საქართველოსებული სომხია და შენი შვასვაძლევ რატო გცხვენია შენი ეროვნული წარმომაში არ მოვისა ქრისტიანს ქრისტიანს არ ცხვენია თავის ეროვნულობისა მართალია საზოგადოება მას აგდებულად უყურებს ეი ვო სიხარ ის რა მიხი ხარ მაგრამ ქრისტიანი რეზობაქრაძეზე არიქცევა მაგნიშნით მე შენ არ დაგიწონებს ამსახურში რომ ოცი ხარ. მე მაშინებ, ოცი როხარ, მალავ და შე მომეპარე. უფრო საფეთო ხარ, чемトゥს, რა ვიცი, რას გამიკეთებ. რააფეთკდება შენში? რა, Ksiamonebda რო გვარი გამოიცვალე? Ksiamonebda dor eroneba გაცვალე? ვის Ksiamonebs eronebis цвла? არავის. ყველა თავის წარმოვალობა ახარებს, ხო, თავის კულტურასთან თანაზიარობა, მაგრამ ცხოვრებისეული აი მაგ ჭირვარამით არის გამოწეული ეს, რომ არメディს წინელ კარიერაში სა თუ ოსური გვარი გააქ წсом ქوريგვარი კაკ ადრინ და გამოიწორეს ზოგმა ნახევრად რა დაიტოვა რომ თუ რამე მოხდება და ოსები გაიმარჯვებენ საქართველოში კუდუხაშვილი კუდუხოვი კუდუხოვად გავხდები ისევ სიდანოვი სიდამუნეძე და ასე შემეგდა მთლიანად თარგმნის გვარები დრიევი ოსურად მელაძე გადმოიტანეს ასე რომ მელაძე შეიძლება გურულიც იყოს ანიმერელი მაგრამ ასევე ოსებიც არიან მელაძეები ყარგმნე სოსური, საქართველოს, აი როგორც მჭედლიშული თაგნო სმიტი ინგლისურად, ხო, სმიტი ინგლისური, მჭედელი. ხო? ეს ახ გვარების არმოშობაზე ხوار დაიწყეთ, ლაპარაკი, ბიბლია გვარებს არაფერს არ გეუნება. რა გვარები, რის მემკვიდრეობა და თავადი და აუსი და და ქართველი, გიჟი ხომ არა ხარ? მაგრამ სახელმწიფო, ნახეთ, ખ્રિસ્ტე როარ არის საქართველოს შემშული, ამიტომ დაიყო ეს წარმომავლობა, იმის semisava, ამის semisava. თანხან მოურავე გახსოვთ? რუიღესი წარმომავლية აღარ არის. რა მე ეს სულელი კაცი არისო ახლა ეს დებილია სა თვითონ ეცათი ქვეყანა თუ ესე არ წარადგენი შეიძლება არ არის მაგრამ ის იმეს კონდაიყო რაღაცა შეთამამავალი იმისა რა აი თარხან მოურავესა ანდროს ა ეს ეს აზერბაიჯანელი თათარი არის სა მართლა ხო არ გონია თზი იმის წარუმოავალია ჯერეთ ეს ყველასავიწყლება ის რომ ადამში დაბადებული ვართ ყველა და ყველა ჩოდვილები ვართ ყველა ჩოდვილი ხარ გავკარი შენ უკაცრავად და შენ თავადობას და შენ აზნაურობას ჩოდვილი მომნები სახარ გამოუსყიდველი ხარ, სულ აღარ მაინტერესებს რომელი წელს ეკუთვნი. გამოუსყიდველი ხარ, საშიში ხარ შენთვის, გინა ქართული კი, გინა სომეხი და გინა ინგლისელი. ასერის ძელობს ქრისტიანები ბიბლიაზე დაყნოვი. თუ შევარიღოთ რა ესა და არ გეკონოთ თუ ვინმე შეურაცხყოფას ვაყენებს. საშიშია კაცი თავის წარმომავლობას არ ამალავს რა. გაცილებით კარგია ადამიანი რომელიც თავის წარმომავლობას არ ამალავს და ეხლა თუ მესამე თაობამ არ იცის იმას, მაზოძე ხوارდა ანგალეთ, მეोत्ხე თაობაში ტიპი მოვიდა პირველი თაობა мама ოსი იყო, გადაიკეთა გვარი. მეორე თაობა გვარ გადაკეთებული, მესამე, მეოთხე. აი იმას მე რო დაუწყო ოსი ხარ, ეხლა მე ვქნები დებილი რა. ის უკვე იმ კულტურაში ქართველია. და გენეტიკურად შე დამთავრდა 4, ის მოцყდა. ესე იგი, აი მეოთხე თაობაში არ გადაдается პირველი თაობის არაფერი გენეტიკური როიცოდეთ. შეიძლება ეს ბერმა ვერც გაიგოს. იმიტომ რომ მატერია კი არ არის ადამიანე, ამიტომ რუსული цаრი და სულს არა აქვს ხელოვნულობა. კარგად იყავით, დიდი მადლობა მოსმენისთვის.